Daniel Defoe, Robinson Crusoe. Nasili პირველი. Დაიბადა 1632 წელს ქალაქ იორკში, შეძლებულ ოჯახში. მამაჩემი იქაური არ ყოფილა. ბრემენელი იყო და პირველად ჰულში დასახლებულა. Ik vaçrobit karga didi konebats sheuzenia. Bolos rotsa vaçrobats tavianeba satskhoreblat Yorkshi gadavida. Sheirto dedachemi romlis gvari Robinsoni teli mkharashi gantkmuli iqo. Mets amitom damarkves Robinson Kreitzneri. Magaram raki ingliselebs utsxo sitqobis damakhinjeba uqvart Crusoes vizodeben. Tven ase uzodebt kholme tvens tavs da asebeb tsert tvens gvars. Natsnovebits Crusoes mezakhia. Qavda ori uprosi zma. Erti podpolkovniki Flandriashi iqo gamtsesebuli ingliselebis kveit polkshi. Da Dunkerkis brzolashi mokles espanelebma. Meore zmisa ki araperi vitsi. Iseve rogorc chema mshoblebma aritsian ra gadamxda tavs. Me mesame shvili viqavi. Da raki kheloba ar shemastavles bavshobidan atasi areuli fikri mitrialebda tavshi. Mama chemi uge mokhutsi iqo da soplis skolis pirobaze. საკმაო განათლება მიმაღებინა. Უნდა და ბექილი გამختارიყავი. ჩემს გულს კი არაფერი ეკარებოდა გარდა ზღვაზე მოგზაურობისა. ესე გამიდა სამახირებამ რომ წავედი მამის სურვილის ბრძანების წინააღმდეგ. არც ზედა ჩემის მუდარას და მეგობრების თხოვნას ვატყოე ყური. Albert იყო რაღაც საბედისე რო ამ გადაცემაში რომელსაც ჩემთვის გამზადებული გაწამებული ცხოვრებისაგან მიყავდი. Мама ჩემმა თავიდანვე განჭურდა რაც მომელოდა. Ერთდილას მიხმო თავის ოთახში რომელსაც იგი ნეკრესის ქარება მიაჯაჭვეს და გულით მირჩია დავთანხმებოდი. Კითხა უბრალო ახირების გარდა რამ მაიძულა დამეტოვებინა სახლი და სამშობლო. გულაჩუყებული მეხვეწებოდა თავს გასაჭირში ნუჩაიგდებ ლუკმაპურისთვის რუნვა ისედაც არ დაგჭირდება. ყოველ ღონეს ვიხმარ რომ მოგიწყო ცხოვრება მე ჩემს მოვალეობას ვასრულებ. გაფრთხილე. მაგ ახირებას მოეშვი რადგან ავის მეც არას შეხრის. Da tu mainz ar daishli, shestavs da abralio. Erti sitqvit tu chkuas vikhmardi da misir chevisamebr shin davchebodi, is ketili mama ikneboda. Chems ubedurebashi ki ar gaereoda. Bolus, chemi uprosi tsmats momagona, romelsats mama aseve dajinebit urchevda. Niderlandis omebshin utsakhvalo. Მაგრამ ვერ დააშლევინა. ჭაბუკურმა უცნებამ გაიტაცა იგი ლაშქრობაში, სადაც მოკლეს კიდეც. ჩემი ლოცვა კურთხევა მაინც არ მოგაკლდება, განაგრძობა. Მაგრამ თუ არ დაიშლი, იცოდე, ღმერთის წყალობას ვერ ეღირსები. ბევრს ინანებ, მამას რა დარდაუჯერეო, მაგრამ გვიან გაიქნება ვეღარავინ გიშველის. Bolo sitqvebi rom tkva, romlebits martlats sinasarmetqveluri iqo, mama chem sxapaqupit chemosvedets romlebi. Gasakutrebit mashin, rotsa chemi dagupuli tsma axsena. Kholo rotsa mitkhra bevs inaneb, magram egaravin gishveliso, isse tsudat sheikna sitqva gauzqda. Guli amichuqa amdarigeba. Გადავწყვიტე აღარ მეფიქრა მოგზაურობაზე, მაგრამ რამდენიმე დღე გავიდა და ჩემი გადაწყვეტილებაც თან გაიყოლა.
Ბევრი რომ არ გავაგრძელო, რამდენიმე კვირის შემდეგ განვიზრახე შინიდან გაქცევა. დრო შევარჩიე. როცა ჩაულებრებზე უფრო მხიარული მეჩვენა დედაჩემი, ცალკე გავიხმე და ვთხოვე. ურჩიე მამას, ერთი მოგზაურობის ნება დამხთოს. თუ არ მომეწონება, დავბრუნდები და პირობას გაძლევთ ორმა გიგულმოდგინებით ვიმეცადინებ, რომ ეს დაკარგული დრო ავინაზღაურო მეთქი. დედაჩემი გაგულისდა. მითხრა, ამაო იქნება მამაშენ თანამაზე ლაპარაკი. მიკვირს მასთან საუბრის შემდეგ, ასეთი რამ როგორ გაწამოგცდა. თუ მაინდამაინც თავის დაღუპვა გაქვს გადაწყვეტილი, რაღა გვიშველის, მაგრამ იცოდე რომ ჩვენს თანხმობას ვერ ეღირსები. მე პირადად ჩვენს უბედურებაში ვერ გავერები და არც იმას გათქმევინე, მამა ჩემი მიშლიდა, მაგრამ დედამ წამაქეზაო. მე კი მითხრა უარი დედაჩემმა, მამაშენს ვერ ვეტყვიო, მაგრამ შემდეგ გავიგე თურმე სიტყვა სიტყვით ჩაუკაკლა ჩვენი საუბარი. მამა ჩემმა თურმე ამოიო ხრა და თქვა: შინ რომ დადგებოდეს ეს ბიჭი შეიძლება ბედნიერებას ეწიოს, მაგრამ თუ არ დაიშალა და სამოგზაურო წავიდა, მაგაზე უბედური კაცი მეორე არ იქნება ქვეყნად. წასვლის ნებას ვერ მივცემა. მთელი წელიწადი გავიდა, სანამ გაქცევას მოახერხებდი. მანამდე კი ყურსაც არ ვატყუებდი მშობლების ჩიჩინის. რაიმე საქმისათვის მომეკიდა ხელი. ხშირად შევდავები ვარ კიდეც, როცა დაჟინებით მოითხოვდნენ, აღარ მეფიქრა ჩემს საკვიატებულ გატაცებას. ერთ დღეს ხულში მოხდი შემთხვევით. გაპარვას მაშინარც კი ვაპირებდი. იქ ერთმა ჩემმა ამხანაგმა, რომელიც მამამისის გემით ლონდონში მიდიოდა, შემაგულიანა: შეეცამოდიო. თან მეზღვაურის ჩვეული მოსატყუებელი ხერხიც გაიხსენა. შააგენაყვლება უფასოდ იმგზავრება, ასე რომ არც დედას დავეკითხე, არც მამას, და 1651 წლის 1 სექტემბერს ფეხი შევდგი ლონდონისაკენ მიმავალ გემზე. არ ამგონია სხვა ვინმე ყმაწვილ მოგზაურს, ასე უცებ დასტყნომოდა თავს განსაცდელი და ამდენხანს გაგრძელდებოდეს, როგორც მე. უმბერს არც კი ვიყავით გაშორებული, რომ ქარი ამოვარდა და ზღვა საშინლად აღელვა. პირველად ვიყავი ზღვაში და საშინლად შევიქენი. მაშინ მივხვდი, რომ სამართლიანად ამსაჯას ეცამ, რადგან ასე გულქვად დავტოვე სახლი. დავივიწყე შვილის მოვალეობა. ყისვე წარმომიდგა მშობლების დარიგება, მამა ჩემის სრებლები და დედა ჩემის ხვეწნა მუდარა. სინდისი მთენჩნიდა. ქარიშხალი უფრო გაძლიერდა, ზღვაც უფრო აღელდა, თუმცა ეს იმასთან შედარებით მაინც არაფერი იყო, რაც რამდენიმე დღის შემდეგ ვიხილე. მაგრამ ჩემის თანა გამოუცდელი მეზღვაურის შესაშინებლად, რომელსაც წინათ ამისი მსგავსიც კი არაფერი ენახა, ეგეც კმაროდა. რამდენჯერაც ტალღა მოგვეხეთქებოდა, იმდენი მეგონა ეს არის და ჩაკლაპავა. რამდენჯერაც გემი ჩავარდებოდა ზღვის უფსკრულში, როგორც მე მაშინ მეჩვენებოდა. იმდენჯერ იმეც გადავიწყვეტდი: მორჩა, ზევით მეტად ვეღარა ვალმეთქი. მრავალი აღთქმა და ფიცი დავდე, რომ თუ ღმერთი ინებებდა და ახლა გადამარჩენდა, თუ კი კვლავ ვეღირსებოდი ხმელეთზე ფეხის შედგმას, პირდაპირ შინ წავიდოდი და ჩემს დღეში გემში აღარ ჩავჯდებოდი. მამის რჩევას მიუყვებოდი და ასე ცივა გლახეში მეტად აღარ ჩავიგდებდი თავს. ეს ბრძნული აზრები მხოლოდ ქარიშხლის ჩადგომამდე გამყვა. მეორე დღეს ქარმა იკლო, ღელვაც დაცხრა და ასე თუ ისე მეც შევეჩვიე ზღვას, მაგრამ
Tel dğes mayns dağuremili viqavi. Zğvis avat mqopoba jer kidev mazuxebda. Da shuadghebs gamoidara. Karisul mitsqnarda da momxiblavis sagamo dadga. Imghames kargad gamovidzine da zğvis avat mqopoba mos kamiara. Tavs mxned qrtsnobdi. Gavtskherodi zğvas da mikvirda gushindel tsaket bobokare da sashineli tsqali asemale rogor daqnarda metki. Amdros Titkos kangebu, momi yaxlovda çemi yamxana gidam xarze xeli tankra. Rogor xar gushindels aket. Sanazleos chamoval rom shegeshinda rotsa gushin niyoma zamoubera. Niyoma o shevzakheme. Es khom sashineli karishqali igo. Amas ezakhi karishqa sgaitsinama. Ubralo karis ki yar qopila. Erti kargi xomaldi moqtsada amisana kars verts ki shenishnavdi, magram shen axal gamomtsxori mes qovri xar. Op. Tsamodi erti piala punshi moimzadot da qvela feri dagvavitsqdeba. Ver uqureb ram shvenier dari dadga. Amis shemdeg chven amdvili mes qovrebevit vikseolit. Modghet punshi Şevtveri da imxames. Ukuq martobis tsumpeshi chavakh chvemteli chemi sinanuri. Saghi mosazrebani da momavlis ketil konivruli gegmebi. Erti sitqvit chadga tu ara khari, daqnarda tu ara zgva, chemi azetili fikrebits damshvida. Imis shishi rom zgvis subskruli chamqlapavda, gadamavitsqda kidets. Ძველი ახირების მდინარეს კვლავ გაეხსნა გზა ლოთობისა და მეგობრების შემწეობით მალე კისერი მოუგრიხეთ ხელების შემოტევას ას შევარქვიმ ფიქრებს და ხუთ-ექვს დღეში ბრწყინვალედ გავიმარჯვე ჩემს სინდისე მაგრამ ერთი გამოცდა კიდევ მელოდა Zğvaşı gasulidan meyüksü etkiz yarma uçmiyla dekit. Karışıklı şemdek bir kari uber alda da çöm zimet mütsur avdit. İzule buli gavuktit huza çakışva. Şvi dirvatge bidekit. Yarma uçis misad gömebim kudruva. Huzat saymedot konda çarşve buli da çöni mezgavrebi dide dar şeş pote bulan. İsven ebdedam xiyarula da dar ebden tros. Mervedilit kari gazlirda. Saçiro şeikna qolas miigo monazileoba ialknebis chamoxnashi rata gemi mtkitset gariqo gemma zlieri rqeba daiqo karise gamzvinvarda rom tit mezghovrta tvalebshits shevnishne shishi da shezrtsuneba ramdenjerme gavigone kayutidan gamosulma kapitanva rogor chailaparaka merto sheguiqale gatavda chveni sakme daviqubet Viçeki çems kayutaşı da arts ki viçi razgan viçidi. Rodesat kapitini sitqebs moukari quri viqupebito, uarisa çevşindi. Bolos gamozveri çemi kayutidan da zqos gadavxede. Aseti sashineli çems dğeshi araperi menaxa. Zqvis talqebi mtasavit aimarteboda xolme da qovel 60 tsutshi gvexetkeboda. Rotsa suli movitkvi da miviched movixedev naxe rom irguli mkholot da mkholot ubedureba gamefeguliqo. Ორი მძიმე დატვირთული ხომალდისთვის, რომელთაც ჩვენ თანახლოს მოქონდათ ღუზა ჩაშვებული, ტვირთის შესამსუბუქებლად დაეჭრათ ანძები. ჩვენმა მეზღვაურებმა იყვირეს, ჩვენგან ნახევარ მილში ღუზა ჩაშვებული გემი ჩაიძირაო. ორი სხვა გემი ქარიშხალს გაეტაცა და აღელვებულ ზღვაში შეეგდო ბედისანაბარა. არც ერთ მათგანს არ შერჩენოდა ანძები. Sağımız tanışımca da botsmanı kapitan şahat zivdinin. Cina anza mavcırato, da da ikoliyiz. Radgan botsmanı artımınım da tuar mavcırit, usatu o çavit zirebito. Agram, cina anza rom muaşorez, gemma iseti tortmanı da iç oizulebuli gaxten ukanac muaçırat da, gembani sumtlat muaçitulebinat. Uaresi gansatsteli çerkidep ziniko. Karışkalik bitevda. Mezgavurebmats ki aghiares aset sashinels jer araperi shevtsrebi varto. Chveni gemi magari iqo.
ძიმეტვირთის გამო ღრმადაც იჯდა წყალში, მაგრამ ისე ტორტმანებდა, რომ მეზღვაურები წამდაუწუმ გაიძახოდნენ გაჰკრავსო. ამ სიტყვის მნიშვნელობა არ მესმოდა, რაც კარგიც იყო. კაპიტანი, ბოცმანი და რამდენიმე შედარებით გულჩვილი მეზღვაური მუხმოყრილი ლოცულობდნენ და ყოველ წუთს ცდილობდნენ ჩაძირვას. შუა დღისას გემის ქვემო ნაწილის დასათვალიერებლად ჩასულმა მეზღვაურმა მოგზახა: წყალმა შემოხეთქაო. მეორე მეზღვაურმა კი შეგვატყობინა: წყალი გემში 4 ფუტის სიმაღლეზე დგასო. გემის მთელი შემადგენლობა წყლის ამოსახაფად გაგზავნეს. მომეჩვენა, თითქოს გული გამეყინა და მყისვე გულაღმა გადავიქეცი საძოვლზე. მეზღვაურებმა წამომაყენეს: აქამდე არაფრის მაქნის იყავი, ახლა კი შენ შეგიძლია სხვებივით ამოხაკპო. მეც მაშინვე გავექანე და გულმოდგინედ შეუდექი წყლის ამოხაფვას. სანამ ჩვენ დაბლა უმუშაობდით, კაპიტანმა შენიშნა, რომ რამდენიმე პატარა ნახშირის გემი გვიახლოვდებოდა. კაპიტანმა ბრძანება გასცა, ზარბაზანი გაესროლოთ. მე არ აღამეგებოდა რა მათი ნიშნებისა და ელდა მეცა, მეგონა გემი გასკდა მეთქი. ისე შემეშინდა გულწასული ქვე გავიშხლართე. ჩემთვის ვიღაც წღელოდა, ყველა იმის ფიქრში იყო, როგორმე თვითონ გადარჩენილიყო. თავიც კი არ შეუწუხებიათ რა მოვიდაო. ერთმა მეზღვაურმა ჩემი ადგილი დაიჭირა საქაჩავზე და დარწმუნებულმა, რომ მე მკვდარი ვიყავი, ფეხით გვერდზე მიმაგდო. დიდი ხანი გავიდა, სანამ გონს მოვიდოდი. წყალი თანდათან მატულობდა და აშკარა იყო: გემი ჩაიძირებოდა. ქარიშხალი თითქოს ცხრებოდა, მაგრამ ნავსადგურს მაინც ვეღარ მიაღწევდა ჩვენი გემი და კაპიტანიც განაგძობდა ზარბაზნის როლას, შველას ითხოვდა. ბოლოს ერთმა პატარა გემმა, რომელიც ჩვენ წინ იდგა, გასწირა ნავი და ზღვაში ჩაუშვა. დიდი თავდადებით გვიახლოვდებოდა ნავი, მაგრამ ვერც ჩვენ მოახერხეთ გადასვლა და ვერც ნავი მოეკარა ჩვენი გემის გვერდს. დიდი ვაივაგლახისა და თავდადების შემდეგ მენავებმა, როგორც იყო ხელი წამოულეს ჩვენ განასროლი ბაგირის ბოლოს, ჩვენც მაშინვე მოვითრიეთ ნავი გემის კიჩოსთან და მშვიდობიანად გადავედით. იმად გემს ვერ მივახციეთ, ამის ფიქრიც კი ზედმეტი იყო. ამიტომ შევთანხმდით, ქარის ქროლას მიუყოლოდით და რაც შეიძლებოდა ნაპირ-ნაპირ გაგვეცურა. კაპიტანმა მენავებს აღუთქვა: თუ ნავი ნაპირს მიეხეთქა, საარალ საგინას ღაურებთო. ნახევრად ქარის შემწეობით, ნახევრად ნიჩბების მოსმით ნელ-ნელა მიუახლოვდით უინტერტონ ნესის ნაპირს. 15 წუთიც არ გასულა, რაც გემი მივატოვეთ და იგი უკვე ჩაიძირა. პირველად მაშინ მივხვდი, რას ნიშნავდა სიტყვები გემი გაჰკრავსო. მეზღვაურები გამწარებით უსმევდნენ ნიჩბებს და ცდილობდნენ ნავი ნაპირისკენ მიემართათ. როცა ჩვენი ნავი მაღლაზიდულ ტალღებს თავს მოექცეოდა, ხმელეთი გამოჩნდებოდა ხოლმე და ნაპირზე ვხედავდით კარგა ბლომად ხალხს, რომლებიც დიდ ფაციფუთში იყვნენ. აქეთი კი დარბოდნენ და ჩვენს მიახლოებას ელოდნენ, რათა დახმარება აღმოეჩინათ. მაგრამ ჩვენ მეტისმეტად ნელა მივიკვლევდით გზას. ბოლოს იქ, სადაც ზღვაში შეჭრილი ხმელეთი ნაწილობრივ აოკებს ქარის იმძაფრეს, რის ვაივაგლახით გავედით ნაპირზე და ფეხით გაუდექით იარმაუთის გზას. იარმაუთში გულთბილად მიგიღეს, ქალაქის მეზღვაურებმა თავშესაფარი მოგცეს, ხოლო ვაჭრებმა და გემ მფლობელებმა ფული შემოგწირეს, რითაც თავისუფლად შეგვეძლო ლონდონში, ანუ კანვე ხულში წაფსულიყავით. ჭკუა მეხმარა და ხულში დაუბრუნებულიყავი, მართლაც ბედნიერი ვიქნებოდი. მამა ჩემი ბიბლიის იგავისა არ იყოს, ალბათ ზვარაკს დამიკლავდა, რადგან დიდხანს არ გაუგია ჩემი გადარჩენის ამბავი. ის კი მაშინვე შეიტყო, რომ გემი, რომლითაც მე გავემგზავრე, იარმაუთის მისადგომებთან ჩაიძირა. ჩემი მეგობარი, კაპიტნის შვილი, რომელიც ადრე თვითონვე მაქეზებდა, ახლა ჩემზე უფრო მოტყდა და როცა სალაპარაკოდ შევხვდით ერთმანეთს, ეს კი მოხდა იარმაუთში ჩასვლიდან 2-3 დღის შემდეგ, რადგანაც
Dago şori şores da sva da sva ubanshi miguchines bina. Nağuliana chemomkheda. Tavi gaaknia da mkitkha. Rogor khar. Mere mamamis gaatsno chemi tavi da utkhra. Teli kveqnis movla sapirebso. Kapitani momibrunda da sevdiani gaatsamebuli khmit mitkhra. Jabuko. Tkven arasdros agar unda gakhvidet svashi. Ես შემთხვევა უნდა მიიღოთ აშკარა გაფრთხილებად რომ მეზღვაურობა თქვენი საქმე არ არის რათა ბატონო ვკითხე მე თქვენს აღარ გახვალთ სხვაში ჩემი საქმე სულ სხვა მეზღვაურობა ჩემი ხელობაა და ამდენად მოვალეობას თქვენ კი საცდელი მოგზაურობისას ხომ ხედავთ რა სიმწარე გაგემად ზეცამ ეთყობა Kuyen gamo da guat gada tavs teli ezgan sas teli. İknep çöğeni gemis İoane iqavit. Agram, erti ez mitxarit. Vin xart. Zğvashi gasula ramga pikrebinat. Mets moklet uan beçe mitav gata savali. Daru çada sasruz mi uaklovdi. Efirahat sutsuna urmam gelvareba moizla. Ez ramam suliya. Ასეთი ბედუკ უღმართი ბიჭი როგორ ამოუშვი ჩემს გემზე 1000 გირვანქა სტერლინგიც რომ მომცენ იმ გემზე მაინც აღარ დავადგან ფეხს სადაც შენ იქნები ცოდეთ თუ შინ არ დაბრუნდებით სადაც უნდა წახვიდეთ უბედურებისა და იმედგაცრუების მეც ვერაფერ შეხვდებით სანამ ბოლოს მამის სიტყვები არ აღისრულდებათ მალე დავშორდით ერთმანეთს რადგან თითქმის არაფერი მიპასუხია მისთვის. Აღარც მინახავს. Არც ის ვიცი საიწავიდა. Მე კი ჯიბეში ცოტა ფული მქონდა და ხმელეთით გავწია ლონდონისაკენ. Გზაშიც და ლონდონში სული მის ფიქში ვიყავი, რა გზა ამერჩია. Კარგა ხანს ვიჭოჭმანი არ მინდოდა შინ დაბრუნება, რაც ხანი გადიოდა განსასწრელი თანდათან მავიწყდებოდა და ქრებოდა შინ დაბრუნების მცირე სურვილიც. Bolo sul movişore tavidan dabrunebaze fikri da çavreki gemşi, romelis afrikis sanapiro ebisaken, an rogorc mezgovrebit uyan xolme, gvineisaken, mie marteboda. Çemik medure baisi gorom, teliam tavgada savali dros mezgovrad muşaoba ardavitsqe. Çebe çoğudi mezgovri sakmes da, odesme kapitani tuara misitana şemze maiz gavxtebodi magram. Asem etlera. Udam uğraşsın ki zamdamı merciye çıkarır baş. Ahlat sasem o mevida. Kargat bitsa. Cibesi pulu mi çıkrıyalıp dada? Bim kopine. Kimse patoni bit kopili kavı. Arts vakit hep diyor mes. Arts Arap heri şemis savur. Londonში კარგ ხალხში მოვხვდი. Გავიცან ერთი გემის კაპიტანი, რომელსაც გვინეის სანაპიროები მოელოდა, ისეთ ბედს ასწეოდა, რომ ხელმეორედ გამგზავრებას აპირებდა. Როცა გაიგო მოგზაურობას ვაპირებდი, შემომთავაზა. Თუ გამომყვებისა მოგზაუროთ, Arç araferi dağe harcaba da çeyim megobari gaxtebi. Xolo turames samoyğeb savaçrot ikneb gagimartlos da mteli mogeba çeni ikneba. Me davetan xme. Dragi patiosani da ubralo adamiani iqo da umegobrdi kidets. Isi verchevit. Viqide ubralo jgaruna satamashoebi da sva kharaxura ik gasaqidat. Şeyleba itkvas rom es iqo ertaderti mogzauroba rom desats betsvetsie. Kapitnis shemtseobit chevistavle matematika da naosnobis tsesebi. Vistavle rogorts chametser adamian garisha gemis mozraoba. Erti sitqit qvelaperi is tsodnats mezgvaurs gamoadgeba. Mas tsavleba gurida siames meki savla. Ასე რომ ამ გზავრობით ვაჭარიც გავხდი და მეზღვაურიც.
ჩემს ხარახურაში აღებული ოქრო ლონდონში დაბრუნების შემდეგ ფულად ვაქციე და მივიღე 300-მდე გირვანქა სტერლინგი. Ამ მოგებამ ისეთი გაბედული ფიქრები შთამბერა, რომელთაც საბოლოოდ დაღუპვის კარამდე მიმიყვანეს, თუმცა ამ მგზავრობის დროსაც კარგა დიდი გასაჭირი დამადგა. უჩვეულო ცხელმა ჰავამ საშინელი ტროპიკული ციებ-ცხელება შემყარა და დიდხანს ვერ გამოუჯამრთა. ამრიგად მე გავხდი გვინეელი ვაჭარი. საუბედურო ჩემი მეგობარი კაპიტანი ლონდონში დაბრუნების შემდეგ გარდაიცვალა და გადავწყვიტე მარტო გამგზავრებულიყავი გვინეაში. იმავე გემით გავემგზავრეთ. გარდაცვლილი კაპიტნის ადგილი ეჭირა მის თანაშემწეს, რომელიც პირველ მგზავრობაშიც თან გვახვდა. ამაზე უბედური მგზავრობა ჯერ არ შემხვედრია. მართალია იმოგებიდან 100 გირვანქაც კი არ წამიღია თან. დანარჩენი 200 გირვანქა დაუტოვეთ ჩემი გარდაცვლილი მეგობრის ქვრივს, რომელიც ძალიან სინდისიერი და ერთგული აღმოჩნდა. საავრობის დროს საშინელი განსაცდელი დამატყდა თავს. ერთხელ გათენებისას, როდესაც ჩვენი გემი უახლოვდებოდა კანარის კუნძულებს, უფრო ზუსტად აფრიკის სანაპიროსა და კანარის კუნძულებს შორის მიცურავდა და აგვედევნა იალქნე ბაშვებული გემი სალესელი ოსმალო მეკობრისა. ჩვენ საუბრით იმდენი იალქანი, რამდენსაც ანძები გაუძლებდა, მაგრამ რომ შევნიშნეთ მოგვდევდნენ და ალბათ რამოდენიმე საათში დაგვეწეოდნენ კიდეც, საბრძოლველად მოემზადეთ. ჩვენ 12 ზარბაზანი მქონდა, იმ ყაჩახს კი 18. ნაშუადღევის 3 საათი იქნებოდა, როცა მეკობრე წამოგვეწია, მაგრამ შეცდომა მოუვიდა და კიჩოდან კი არ მოგვადგა. გვერდზე მოგვიყენა გემი, სადაც ჩვენ მაშინვე 8 ზარბაზანი დავდგით და დაუშინეთ. იგი მაშინვე გაგვეცალა და ჩვენ ცეცხლ ზარბაზნებითა და 200 გასროლით უპასუხა: ტყვია არცერთ ჩვენგანს არ მოხვედრია. მერე გემის მეორე გვერდიდან მოგვადგა და ჩვენს გემბანზე გადმოსხა 60 კაცი, რომელიც ანძებსა და იალქნებს მისცვივდნენ და ჩეხვა და გლეჯვა დაუწყეს. ჩვენ დავერიეთ თოფებით, ხელშუბებითა და სხვა იარაღებით და ორჯერ გავწმინდეთ მათგან გემის ბაქანი, მაგრამ მალე იძულებული გავხდით და მორჩილებოდით, რადგანაც გემი ძლიერ დაგვიზიანდა. თანაც 3 კაცი მოგვიკლეს, ხოლო 8 დაგვიჭრეს. შეგვიპყრეს და მავრების ნავსადგურში სალესში წაგვასხეს. არც ისე საშინლად მომეპყრენ, როგორც მოველოდი. სხვები სულთნის კარზე გარეკეს ნაპირიდან მოშორებით. მე კი გემის კაპიტანმა მეკომრემ თავისთან დამტო და მიტოვა, როგორც თავისი მონა და საკუთრება, რადგან ჭაბუკი და მარდი ვიყავი და უფრო გამოვადგებოდი. ჩემი მდგომარეობის ამ საშინელმა ცვლილებამ მიწასთან გამასწორა. მომაგონა მამა ჩემის წინასწარ მეტყველური სიტყვები: შავ დღეში ჩავარდები და მხსნელი არავინ იქნებაო. რა ვიცოდი, რომ ეს მხოლოდ შესავალი იყო იმ დიდი უბედურებისა, რომელიც მელოდა. ჯერ იმედი მქონდა, რომ რაკი ჩემმა პატრონმა თავის სახლში მიმიყვანა, მეორედ გამგზავრების დროს თან წამიყვანდა. ზღვაში კი ესპანელი ან პორტუგალიელი მეომრები შეიპყრობდნენ და მეც თავისუფლებას ვეწეოდი. ამაში ღრმად ვიყავი დარწმუნებული, მაგრამ იმედი მალე გამისრულდა. ის გაემგზავრა, მე კი შინ დამტოვა პატარა ბაღის მოსავლელად. ხოლო ნაოსნობიდან რომ დაბრუნდა, მიბრძანა კაიუტაში, დაუბრუნებულიყავი და გემისათვის მედევნებინა თვალყური. გაქცევაზე ფიქრი თავიდან არ მჩორდებოდა. სულ იმას ოცნებობდი, როგორ მომეხერხებინა ეს, მაგრამ გზა ვერ გამოუნახე.
სავსებით უთვისტო მოვიყავი. გავიდა ორი წელი და ერთ მოუცნაურმა შემთხვევამ ისე გამიცოცხლა გაქცევის და თავისუფლების იმედი, გადავწყვიტე კვლავ მეცა და ბედი. ერთხელ ჩემი ბატონი, როგორც გავიგე უფულობის გამო ჩვეულებრივზე, უფრო დიდხანს დაყოვნდა სახლში. გამოივლიდა ხოლმე კვირაში ერთი ორჯერ ხოლო, თუ კარგი დარიდგა, ნავებს მოხსნიდა და სათევზაოდ გადიოდა. ნიჩბების მოსასმელად, თან გაგვიყოლებდა ხოლმე მე და ერთ მავრის ბიჭს, მარესხოს. ჩვენ კარგად ვართობდით ბატონს და თევზის ჭერაშიაც ისეთი მოხერხება და უნარი გამოვიჩინეთ, რომ ზოგჯერ მარტო მე და იმ მარესკოს გზავნიდა სათევზაოდ. თან სათვალთვალო თავისავე ნათესავ მავრს გაგვაყოლებდა ხოლმე. ერთვენი რდილას გავედი თუ არა სათევზაოდ, ისეთი ნისლი ჩამოწვა ზღვაზე, რომ მალე ნაპირიც დავკარგეთ თვალთაგან. მთელი დღე და ღამე უსვამდით ნიჩბებს ისე, რომ არ ვიცოდით სად ვიყავით ან საით მივცურავდით. მეორე დილით გამოირკვა, რომ ნაპირისკენ ცურვის მაგივრად თურმე საწინააღმდეგო მიმართულებით გავცურეთ და ხმელეთს კარგად დავშორდით. რის ვაი ვაგლახით მაინც მოახერხეთ შინ დაბრუნება? ამ გაჭირვებამ ჭკუა ასწავლა ჩემ ბატონს. გადაწყვიტა სხვა დროს უფრო ფრთხილად ყოფილიყო და უკომპასო და უსაგრძნობლად აღარ გასულიყო სათევზაოდ. მან უბრძანა ინგლისელ მონადურგალს, რომ კატარღაზე, რომელიც ადრე ჩვენს გემზე იყო და ჩვენი შეპყრობის შემდეგ მეკობრე მიითვისა, პატარა კაიუტა დაეშენებინა, რომლის უკანას ერთი მესაჭის ადგილი იქნებოდა, ხოლო წინ ორი კაცი მოთავსდებოდა იალქნების გასაშლელად და სამართავად. კაიუტა კოპწია და მყუდრო იყო. თვითმეკობრეს გარდა შიგ მოთავსდებოდა ერთი-ორი მონა, სასადილო მაგიდა და პატარა კარადები, მისი საყვარელი სასმელით, სავსე ბოთლების, პურის, ბრინჯისა და ყავისთვის. ხშირა დავდიოდით თევზის საჭერად ამ ნავით. ერთხელაც თან ორი-სამი იქაური წარჩინებული მავრი უნდა ხლებოდა და მათ პატივსაცემად ბატონმა განსაკუთრებული თადარიგი დაიჭირა. წინაღამითვე გაგზავნა ნავზე ერთიორად მომეტებული საგზალი, მე კი მიბრძანა სამი თოფი მომემზადებინა თავის ტყვია წამლით, რადგან თევზაობასთან ერთად ფრინველებზეც უნდა ენადირათ. ყველაფერი შევასრულე, რაც კი მებრძანები მქონდა. ნავიც კარგად მოურეცხე და მეკობრის ალამიც გამოუკიდე. მეორე დილით ბატონსა და მის მეგობრებს ველოდით. მაგრამ ბატონი მარტო გამოვიდა და გამომიცხადა სტუმრებმა წასვლა გადადესო. მე კი მიბრძანა ბიჭთან და მეთვალყურე მავრთან ერთად წასულიყავი სათევზაოდ, რადგან მეგობრები ვახშმათ უნდა სწოვდნენ შინ. მითხრა ცოტაოდენ თებს, რომ შეაგროვებ, მაშინ მე ამომიტანეო. გაქცევის ფიქრმა კვლავ გამილა თავში, რადგან ახლა ჩემ განკარგულებაში იყო პატარა გემივით მოწყობილი ნავი. მიეფარა თუ არა თვალს ჩემი ბატონი, ყისვე შეუდექი არა თევზაობის, არამედ შორი მგზავრობის თადარიგს. მართალია არ ვიცოდი რა მიმართულებით უნდა წავსულიყავი, მაგრამ სულ ერთი იყო, ოღონდ კი იქაურობას გავცლოდი. ჩემი უპირველესი საზრუნავი იყო, როგორმე დამერწმუნებინა მეთვალყურე მავრი, რომ ჩვენთვის საჭირო იქნებოდა საგზლის მომარაგება. უთხარი, რომ ვერ გავკანიერდებოდი და ბატონის პურს ვერ შევჭამდი. ისიც დამეთანხმა და მაშინვე მოიტანა ნავზე ორცხობილად სავსე დიდი კალათი და სამი დოქი წყაროს წყალი. მე ვიცოდი სად ინახავდა ჩემი ბატონი ღვინის ბოთლებით სავსე კიდობანს, რომელიც როგორც იარლიყიდან ჩანდა ინგლისური გემებიდან იყო მოტაცებული. როგორც კი დრო ვიხელთე, ეს კიდობანი შეუმჩნევლად ნავში გადავიტანე. მოიმარაგე აგრეთვე დიდი ნაჭერი ცვილის სანთლების ჩამოსაქნელად. დიდიაც მაკანაფი, ნაჯახი, ხერხი და ჩაქუჩი. რადგან ესენი უსათუოდ დამჭირდებოდა, კიდევ ერთი ოინი მოვიგონე და ამაშიაც მოტყუდა მიამიტი მავრი. მული, ჩვენი ბატონის თოფები ნავშია წყვია. მოდი ცოტაოდენი ტყვია წამალიც მოიტანე, იქნებ ჩვენთვის ალკამი მოკლად. ხალხის მაგვარი ფრინველი.
ვიცი რომ გემზე ინახავს ბატონი ტყვია წამალს მეთქი. კარგი, ახლა მე მოვიტანო. Და მეთახმა და მართლაც გადმოიტანა გემიდან დიდი ტყავის ქისა, რომელშიც სულ ცოტა გირვანქა ნახევარი დენთი მაინც იქნებოდა. მეორე ქისაში 5-6 გირვანქა საფანტი და ცოტაოდენი ტყვია იყო. ამრიგად ყველა საჭირო ნივთით მომარაგებულმა ნავსადგური დავტოვეთ და ზღვაში გავედით. სათვალთვალო კოშკში, რომელიც ნავსადგურის მისასვლელში დგას, გვიცნობდნენ და ყურადღებაც არ მოუქცევიათ. ერთი მილი რომ გავცურეთ, იალქნები აუშვი და თევზაობა შეუდექით, მაგრამ ვერაფერი დავიჭირეთ. რადგან ანკეს რომ მოედებოდა თევზი, განგებ არ მოვაგდებდი ხოლმე, რომ მაფს არ შეენიშნა, ბოლოს ვთხარი. აქ ვერაფერს გავხდებით, ვერ ვასიამოვნებთ ბატონს, ასე. ცოტა უფრო იქით გავცუროთ. ეჭმი უტანლა და მეთანხმა და იალქნები აუშვა. მე საჭეს მიუჯექი და კიდე უფრო შორს რომ შევაცურე ნავი შევჭერდი. თითქოს სათევზაოდ მოვემზადე. საჭესთან ბიჭი დაოსვი. მე კი მაფს მიუახლოვდი და მის უკან დავიხარე, თითქოს რაღაცას ვეძებდი. მერე დაცე ხელი და ზღვაში ჩაუშვი. მაშინვე მოყვითა, რადგან საცობივი ცურავდა და ყვირილი მორთო. მე მუდარებოდა მიშველეო, ოღონდ კი ამომიყვანე და თუნდა ქვეყნის დასალიერამდე გამოყვებიო. მაშინვე გამოვიტანე კაიუტიდან თოფი და უმიზნე და შევძახე. კარგი, მცურავი ხარ და ხმელეც ადვილად მიახსევ. ხო ხედავ რა წყნარი ზღვაა. ნაპირზე დაბრუნდი და ხერცაც არ გახლებ, მაგრამ თუ არ დაიშლი და ნავს მოუახლოვდები, იცოდე ტყვიას თავში დაგახლი. რაღა გზა ქონდა. მიბრუნდა და ნაპირისაკენ მოუსვა. დარწმუნებული ვარ, არც გაუჭირდებოდა ნაპირამდე მიღწევა, რადგან კარგი მოცურავე იყო. შემეძლო მავრი ჩემთან დამეტოვებინა და ბიჭი დამეხრჩო, მაგრამ ეს ნელი გასაბედავი იყო, რადგან მის ინდობა არ შეიძლებოდა. მავრი რომ გატრიალდა, მე ბიჭს მიუბრუნდი. სური, ჩემი ერთგული თუ იქნები ბეცკცევ, მაგრამ თუ ახლავე სახეზე არ ჩამოისვამ ხელს ერთგულების ნიშნად, ასე იფიცებენ ისინი მამაცა და მამამისის სვერს, იცოდე, შენ ზღვაში გადაგაგდებ. ბიჭმა სახეში შემომცინა და ისე გულმართლად შემომფიცა, არ შეიძლებოდა რომ არ დამეჯერებინა. სანამ თვალს მიეფარებოდა მავრი, მე გაშლილ ზღვაში ქარის საწინააღმდეგო მიმართულებით მართავდი ნავს. რათა ეფიქრათ რომ გიბრალტარისკენ ვიცურავდი, მაგრამ ცოტათი შებინდა თუ არა, მაშინვე გეზი ვიცვალე და სამხრეთ აღმოსავლეთისკენ მიუმართე ნავი. ზომიერი ქარისა და წყნარი ზღვის წყალობით ისე სწრაფად ვიარეთ, რომ მეორე დღის 3 საათისთვის სულთნის სამფლობელოებიც კი შორს ჰქონდა მოტოვებული და ალბათ სხვა მეზობელი მეფეებისაც, რადგან ირგვლივ კაცის ჩაჭანება არ იყო. ისე დაშინებული ვყავდი მავრებს, ისე მეშინოდა ხელახლა არ ჩავარდნოდი მათ ხელში, რომ ვამჯობინე შეუჩერებლივ ღუზის ჩაუშვებლად მევლო. გაობედე და გადავწყვიტე ხმელეზე გავსულიყავი. ღუზა იქვე პატარა მდინარეში ჩამეშვა, რომელიც ზღვას ერთვოდა. თუმცა არც ის ვიცოდი რა მდინარე იყო ეს და არც ის თუ სად ვიყავით, რომელ განედზე, რა ქვეყანასა და რა ხალხში. ნაპირზე არავინ ჩანდა და არც მინდოდა ვინმე გამოჩენილიყო. ახლა ყველაზე უფრო მჭირდებოდა სასმელი წყალი. გადავწყვიტეთ, დაბნელდებოდა თუ არა ხმელეთზე გავსულიყავი და ადგილმდებარეობა გამოგვერკვია, მაგრამ შებინდა თუ არა. ისეთი შემაძრწუნებელი ხმაური, ყეფა ღრიალი და ღმუილი გაისმა, რომ საბრალობით შიშით გული კინაღამ გაუსკდა. მე მუდარა დილამდე ნაპირზე ნუ გადავალდო. კარგი ქსური, ასე იყოს, დილამდე დავიცადოთ ოთხარიმე. მაგრამ აი თუ ამ ლომებზე უფრო საშინელი ადამიანები შეხვდნენ ხვალ? ეს რო როდა გავაქცევთ? ღიმილით მითხრა ქსური. ასეთი ლაპარაკი, ქსური, მონა ინგლისელებისგან ისწავლა.
გამიხარდა რომ ბიჭუნა კარგ გუნებაზე იყო და კიდე უფრო რომ გამემხიარულებინა, ჩემი მეკობრის ღვინო დავალევინე. ჩაუშვით წყალში ჩვენი პატარა ღუზა და გათენების მოლოდინში უხმოთ ვიყავით. უხმოთ ვიყავით მეთქი ვამბობ, რადგან იმ ღამეს ჩვენს თვალებს ცილი არ მიკარებია. 2-3 საათის შემდეგ უცებ რაღაც უშველებელი მხეცები მოადგენენ ნაპირს და გაფუნით გადმოეშვნენ წყალში, ალბათ გასაგრილებლად. ატყდა ისეთი ჯოჯოხეთური კნავილი და ღმუილი, რომლის მსგავსი ჩემ დღეში არ გამეგონა რა. ორივე შეგვატრწუნა ღმუილმა, ხოლო როცა შევნიშნეთ, როგორ მოდგაფუნობდა ჩვენი ნავისკენ ერთი ვეება მხეცი, შიში კიდე უფრო გაგვიძლიერდა. სიბნელეში ვერ ხედავდით მას, მაგრამ ქსუტუნსა და ქშენეზე ეტყობოდა, რომ უზარმაზარი და საშინლადავი უნდა ყოფილიყო. ქსური მარწმუნებდა, ლომიაო. ადვილი შესაძლებელია, მართლა ლომი ყოფილიყო. საბრალო ქსური შემომღაო და ღუზა ამოვიდო და ამოვიღო და გავეცალოთო. არა ქსური, უთხარი მე. ღუზა რად უნდა ამოვიღოთ? ჯობს თოკი დავაგრძელოთ და ზღვის სიღრმეში შევიდეთ. შორს აღარ გამოგდებენ მხეცები. ჯერ სიტყვა არც კი დამემთავრებინა, რომ შემნიშნე ის საშნელი მხეცი ორიოდე ნაპირზე მოუახლოვდა ჩვენ ნავს. ჯერ გავშეშდი. მაგრამ მალევე მოვეგე გონს. კაიუტაში შევარდი თოფი, გამოვიტანე და მხეც დავახალე. ხეცი მყისვე შეტრიალდა და ნაპირისკენ გასცურა. არა, ძალას არ შეუძლია გადმოგცეთ ის შემაძრწუნებელი ხმაური, ის ჯოჯოხეთური ღრიალი და ყმუილი, რომელიც თოფის გასროლისთანავე ატყდა. როგორც იქვე ნაპირზე, ისე შორს ხმელეთის სიღრმეშიც. აშკარა იყო, თოფის ხმა ამ ხეცებს პირველად ესმოდათ. საბოლოო დავრწმუნდი, რომ ამით ხმელეთზე გასვლაზე ლაპარაკიც კი ზედმეტი იყო. ასე იყო თუ ისე, სხვა გზა არა ქონდა, ნაპირზე უნდა გადავსულიყავი და წყალი მოგვემარაგებინა, რადგან ნავში უკვე ერთი ყლოპიც აღარ დაგვჭა. ახლა ისღა უნდა გვეფიქრა, როდის და სად გვეშოვა წყალი. ქსური მთხოვა, თუ გამიშვებ, დოკს წავიღებ ნაპირზე, გავალ წყალს მოუნახავ და მოვიდანო. შერატომ უნდა წახვიდე, მეთქი ვკითხე. ველური ადამიანი თუ შემომეყარა, მე შემჯამს. თქვენი კი გზა განაგცეთ. ისეთი გრძნობით მიპასუხე ბიჭუნამ, რომ სამუდამოდ მოინადირა ჩემი გული. არა, ქსური უთხარი მე, სჯობს ორივენი წავიდეთ. ველური ადამიანები თუ შემოხვდებიან, დავხოცავთ. ერთ-ერთს ვერ შეგჭამენ. ორ ცხობილა მივეცი და ცოტა ღვინოც დავალევინე. შემდეგ ნავი რამდენადაც შეიძლებოდა ნაპირთან ახლო მივაცურეთ. ხელში თითო თოფი და თითო დოქი ავიღეთ და ხმელეთზე გადავედით. ცდილობდი დიდად არ დავშორებოდი ნავს. ქსური ერთი მილის მოშორებით ჩავარდნილი ადგილი შენიშნა და იქით გაიქცა. ცოტა ხნის შემდეგ შევნიშნე, რომ იგი უკანვე გამორბოდა. მისაშველებლად გავიქეცი, მაგრამ რომ მიუახლოვდი, შევნიშნე, მხარზე თავისივე მოკლული რაღაც უცნაური ცხოველი გადაეკიდებინა. კურდღლის მსგავსი, ოღონ სხვა ფერისა და უფრო გრძელფეხება. ამან დიდად გაგვახარა. გემრიელი ხორცი აღმოაჩნდა. ბოლოს გასამგზავრებლად მოემზადეთ. აქ არსად შეხვედრივართ ადამიანის ნაკვალევს. ჩემი გამოანგარიშებით, ჩვენ ახლა ვიმყოფებოდით მაროკოს სულთნის სამფლობელოსა და ზანგთა მიწებს შორის. ეს ადგილები უკაცურია, მხოლოდ ხეცები დათარიშობენ. ოდესღაც ზანგები ბინადრობდნენ აქ, მაგრამ შემდეგ მავრების შიშით აიყარნენ და სამხრეთისაკენ გადაინაცვლეს. მავრებმაც ბინადრობისთვის არახელსაყრელად მიიჩნიეს ეს მცირე ადგილები და მიატოვეს. ალბათ ზანგებიცა და მავრებიც დააფრთხო მძვინვარე მხეცების საოცარმა სიმრავლე. ორჯერ მომეჩვენა დღისით, თითქოს ტენერიფის წვერს ვხედავდი, რომელიც უმაღლეს წვერვალად ითვლებოდა კანარის კუნძულებზე. სადე კიდეც იქით მიმემართა ნავი, იმედი მქონდა მივახწევდი, მაგრამ პირქარი გვიბერავდა. თანაც საშიში იყო დიდ ტალღებში ჩემი პატარა ნავის შეცურება, ასე რომ იძულებული გავხდი კვლავ ნაპირის გასწვრივ მეცურა და ჩემს პირველ გეგმას მივყოლოდი. პირველი გაჩერების შემდეგ რამდენჯერმე გადავედით ხმელეთზე სასმელი წყლის მოსამარაგებლად. ერდილას კარგამაღლა ამართულ კონცხს ამოვეფარე და ნაპირზე გასარიყად სრულმოქცევას დაველოდეთ.
ქსორიმ, რომელსაც ჩემზე უფრო მახვილი თვალი ჰქონდა, ჩუმად მომიხმოდა გამომიცხადა, სჯობს საქაურობას გავეცალოთ. შეხედეთ, განაგძომან, იმ გორაკზე საშინელ ურჩხულს წინავს. გავიხედე და მართლაც რაღაც შიშის მომგრელი ურჩხული დავინახე, ვებას საშინელი ლომი, რომელიც ზემოდან წამოშვერილ ბორცვის ჩრდილს შეფარებოდა და ეძინა. ქსური, ნაპირზე უნდა გახვიდე და მოკლა. მე მოკლავ. ის გადაყლაპავს მეს. უნდა დაეთქვა გადამყლაპავსო. შიშით გადმომხედა ქსური. არაფერი მიპასუხია ბიჭუნასთვის. ვანიშნე დაწოლილიყო. Sami didi topi gamovarchie da tqiebit kautene. Jer lomis tavi amovige mizanshin da kargadamiznebis shemdeg vesrole. Magram khetsi utsnaurad itzva. Tsaltats titkos tsqirze ipharebda. Tqias soret am fekhshi mokhda da zvali dauchechkva. Igi utseb tsamovarda ghrialit. Magram momtreul tatshi tqivili igznoda. ისევ მიწასგან ერთხა. ცოტა არ იყოს გამიკვირდა, რომ თავში ვერ მოახვედრე. მაშინვე მეორე თოფს დაცე ხელი და მეორედ ვესროლე. სიხარულით დავინახე, როგორ აფართხავდა მხეცი. ქსური მგული გაიმაგრა და ნებართვან თხოვა. წყალზე წავალო. თავი დაუქნია და ისიც მაშინვე გადახდა წყალში. ცალხელში პატარა თოფი ეჭირა, ხოლო მეორეს წრაფად უსვამდა. Დანაპირისკენ მიცურავდა, მხეც რომ მიუახლოვდა, თავში დაახალა და მოუღო კიდეც ბოლო. ეს, რა თქმა უნდა, კარგი ნადირობა იყო, მაგრამ ლომის ხორცი საჭმელად უარგისია და დამენანა კიდეც გამოუცადეგარ მხეცზე ფუჭად დაკარგული დენთი და სამი ტყვია. უცებ გამიელვა, ლომის ტყავი როდისმე გამოგვადგება მეთქი და გადავწყვიტე ტყავი გამეძრო. Ბევრი არაფერი გამეგებოდა, ქსური უფრო დახელოვნებული გამოდგა. მთელ დღეს მოუნდით ამ საქმეს, სამაგიეროდ გავხადეთ ტყავი, ჩემს კაიუტაზე გავფინეთ და ორ დღეში მზემ შველივრად გამოაშრო. მერე წვებოდი ხოლმე მასზე. შემდეგ გეზი ვიცვალეთ და მთელი 10-12 დღეს სამხრეთით მივცურავდით. თან რაც შეიძლებოდა ვიზოგავდით სურსათის მარაგს, რომელიც ისედაც ძლიერ შეგვიმცირდა. ნაპირზე მხოლოდ სასმელი წყლისთვის გადავდიოდით. ჩემი მიზანი იყო მწვანე კონცხთან ახლოს მივცულიყავი. ვიცოდი გვინეაში ბრაზილიასა და აღმოსავლეთ ინდოეთისკენ მიმავალ ყველა ევროპელ გემს მწვანე კონცხთან უნდა ჩაევლო, ამიტომ ჩემი ბედი მხოლოდ ამაზე მქონდა დამყარებული, ან შევხვდებოდი რომელიმე გემს, ან დავიღუპებოდი. Კიდევ 10 დღე გავიდა. ორ-სამ ადგილას შევნიშნეთ ნაპირზე ხალხი. იდგნენ და ჩვენ შემოგვცქეროდნენ. შავკანიანები იყვნენ, თლა დედიშობილანი. ნავი ნაპირთან მივაცურე, რომ გამავლაპარაკებოდი. და ისინიც კარგა ხანს მოძუნწულებდნენ ნაპირის გასწვრივ. ჩვენს ნავს მოსდევდნენ. უცებ შევნიშნე, მათგან მხოლოდ ერთი იყო შეიარაღებული. კარგა გრძელი ჯოხი ეჭირა ხელში. ქსური მამიხსნა, ეს შუბია და ისინი შორიდანაც მიზანს კარგად ახვედრებენო. მაშინ ცოტა უფრო შორს შევედი ზღვაში, მაგრამ ნიშნებით მათთან საუბარს როგორც შემეძლო მაინც განვაგრძობდი. განსაკუთრებით ცდილობდი მიმეხვედრებინა, რომ რაიმე საჭმელი გვინდოდა. მათაც შენიშნეს, ნავი დააყენე და საჭმელს მოგიტანთო. ხალხის ჯგუფს ორი შავკანიანი გამოეყო და სოფლისაკენ მოკურცხლა. არ გასულა ნახევარი საათი, რომ ისინი დაბრუნდნენ ორი ნაჭერი გამომხმარი ხორცითა და მარცვლეულით. ჩვენ ვერც ხორცი ვიცანი და ვერც მარცვლეული, მაგრამ მაინც გაგვიხარდა და გადავწყვიტეთ აგვეყო, მაგრამ რა კი ერთმანეთისა გვეშინო და სანავაგე ნაპირზე დააწყვეს და მოშორებით დადგნენ. სანამ ჩვენ სურსაც ნავში გადავიტანდით, მერე ისევ მოგვიახლოვდნენ. ნიშნებით მადლობა გადაუხადეთ შორიდან, რადგან ისეთი არა გაგვაჩნდა რა, რომ სამაგიერო მიგვესყო, თუმცა მაშინვე მოგვეცა კარგი საშუალება, რომ მათთვისაც გაგვეწია დახმარება. ჯერ ნაპირსაც კი მოშორებოდით, რომ უცებ ორივე ება მხეცი მთიდან პირდაპირ ზღვისკენ დაეშვა. როგორც შევიტყვეთ, ერთი მხეცი მეორეს მოსდევდა.
არ ვიცი, მამალი მოძებდა დედალს, თამაშობდნენ თუ მართლაც გამძინვარებულები იყვნენ, მაგრამ ველურებს განსაკუთრებით ქალებს ხეცების დანახვაზე თავზარი დაეცათ. ყველა მოკურცხლა შუბიანის გარდა. მაგრამ ხეცები პირდაპირ ზღვაში შედგა ფუმდნენ და ერთმა მათგანმა პირდაპირ ჩვენი ნავისკენ გამოსწია. მე უკვე მზად ჰქონდა კარგად გატენილი ერთი თოფი, ხოლო დანარჩენ ორს ქსური ამზადებდა. როცა საკმაოდ მომიახლოვდა, ვესროლე და შიგ თავში მოვარტყი. ვერ აგიწერთ თოფის ხმაზე როგორ შეშინეს საბრალო ველურები. ზოგი მკვდარივით განერთხო მიწაზე, მაგრამ როცა დაინახეს როგორ მოკვდა მხეცი, როგორ ჩაიძირა წყალში, თან რა კი მეც შემნიშნე, მოდით მეთქი. გული მოიცეს, ნაპირს მოვახლოვდნენ და ხეცის ძებნა შეუდგნენ. ხეცს მივაგენი, წითლად შეღებილი წყლის მიხედვით. შემოვახვიე თოკი და ზანგებს ვანიშნე, ნაპირზე გაეთრიათ. ვიღაც უცხო ჯიშის მშვენიერი ავაზა აღმოჩნდა. აღტაცებულმა ზანგებმა გაკვირვების ნიშნად ხელები აღაპრეს, ვერ მიმხვდარიყვნენ, რით მოვკალიეს ნადირი. მეორე ცხოველმა სროლის ხმაზე პირდაპირ იმთებისკენ მოკურცხლა. შორიდან ვერ გავარჩიერა მხეცი იყო. რომ შევატყვე ზანგებს ნერწყვი მოადგათ ავაზას ხორცის ნდობით, ვანიშნე ჯამეთ მეთქი და ისინიც მაშინვე შეუდგნენ საქმეს. დანები არ ჰქონდათ, მაგრამ წამახულებული ჯოხები სწრაფად და მარტივად გაატყავეს. შემომთავაზეს ხორცი, მაგრამ ვანიშნე რომ მხოლოდ ყავი მომეცით მეთქი, სიამოვნები დამითმეს. თან დამატებით სანოვაგეც მოგვიტანეს, მაგრამ ვერ გამოვიცანი რა საკვები იყო. ბოლოს ავიღე ერთი ჩაფი და გადმოვაპირქვავე. მივახვედრე, რომ ცარიელი იყო და გავსებას ვითხოვდი. მაშინვე გადაზახეს რაღაც თავისიანებს. გამოჩნდა ორი ქალი თიხის დიდი ჭურჭლით. მოიტანეს და წინანდებურად ნაპირზე დადეს. მე ქსური გავგზავნე და სამივე ჩაფი გავავსებინე. ქალებიც კაცებივით დედიშობილანი იყვნენ. ამრიგად მოვიმარაგე მარცვლეული, წყალი. გამოვეთხოვე ჩვენ და მიკეთილ განწყობილ ველურებსა და გზას გაუდეკი. მთელი 11 დღე ისე ვიცურეთ, ერთხელაც არ შემიხვევია ნაპირისკენ. ბოლოს ზღვაში კარგად შეჭრილ ხმელეთს მოუკარი თვალი. წყნარი ზღვა იყო და მეც გავბედე სიღრმეში შესვლა. კიდე უფრო რომ მიუახლოვდი, ხმელეთი თითქოს გაორდა და საპირისპირო მხარესაც გარკვევით გამოჩნდა მიწა. მაშინ დავასკვენი, ნამართებულადაც რომ ზღვაში შეჭრილი ხმელეთი მწვანე კონცხი იყო. ხოლო იმის გადაღმა მდებარე მიწა ერთ-ერთი იმ მრავალთაგან, რომელთაც აგრეთვე მწვანე კონცხის კუნძულები ქვია. ეს მიწები ისე შორს იყო ზღვაში შეჭრილი, პირქარს რომ დაებერა, ვერც-ერთს მივახწევდი და ვერც მეორეს. საგონებელში ჩავარდი, საჭესთან ქსური დავტოვე, მე კი შევედი ჩემს კაიუტაში, ჩამოვჯექი და დავიწყე ფიქრი. გემი, ბატონო, იალქნიანი გემი, მომეს მოუცებ ქსურის ხმა. სულელი ბიჭი შიშით ლამი ჭკუიდან შეიშალა. იფიქრა, ჩვენი ბატონის ბდევრები იქნებიანო. თუმცა მე ჭვიც აღარ მეპარებოდა, რომ უკვე სამშვიდობოს ვიყავით გასული და ისინი ვეღარ მოგეწეოდნენ. მაშინვე გარეთ გავარდი და გემი დავინახე. ისიც კი გავარჩიე, რომ გემი პორტუგალიური იყო. სულაც არაპირებდა ნაპირისკენ გეზის აღებას. მაშინ ყველა იალქანი აუშვიდა, რაც შეიძლებოდა შორ შევცურე ზღვაში, რათა როგორმე ხმა მიმეწვდინა, თუმცა მივხვდი, რომ როგორც უნდა მეცადა დაწევა, ისინი გამასწრებდნენ და ნიშნის მიცემას ვერ მოახერხებდი. ის იყო იმედი გადამეკარგა, რამდენიმე იალქანი დაუშვეს ზღვაში ანელეს და ჩემს მიახლოებას დაელოდნენ. ამან ძალიან გამამხნევა. იქვე ჩემი ძველი ბატონის დროშა მქონდა. ისვე გამოვიტანე და გასაჭირის ნიშნად დავხარე. ყოველი შემთხვევისთვის თოფიც გავისროლე. ერთ-ერთს მაინც შენიშნავენ მეთქი. მერე გავიგე კვამლი შეუნიშნავთ. გასროლის ხმა კი ვერ გაეგონათ. დაახლოებით 3 საათის მერე გემს მივადექით. ვინობა გამომკითხეს ჯერ პორტუგალიურად, მერე ესპანურად, ბოლოს ფრანგულად. მაგრამ ამენების ენჩიბინჩი არ მესმოდა. ბოლოს გემზე ერთი შოტლანდიელი აღმოჩნდა და ინგლისურად შემეხმიანა. მე უპასუხე, ინგლისელი ვარ და სალეხიდან მავრებს გამოვეკეცი მეთქი. მაშინ დიდი თავაზით მომცესნება, გემზე გადავსულიყავი ჩემი თანამგზავრი და მთელ ჩემი ავლადიდებით.
გახარებულ მარაც კი მებადა ყველაფერი გემის კაპიტანი შეფთავაზე გათავისუფლების ჯილდოთ. მაგრამ ამ დიცულოვნება გამოიჩინა და არაფერი მიიღო. მითხრა ბრაზილიაში ჩასვლის შემდეგ ყველაფერს უკან დაგიბრუნებდა. მარტო სიტყვით როდი მოიღო კაპიტანმა წყალობა. საქმითაც იგივე დაამტკიცა. თავის მეზღვაურებს უბძანა ჩემი ნივთებისთვის ხელი არ ეხლოთ. შეაკრევინა ყველაფერი ერთად და ნივთების სრულისია გადმომცა იმის ნიშნად რომ ბრაზილიაში ჩასვლის შემდეგ ყველაფერს დამიბრუნებდა. რაც შეეხება ჩვენს ნავს, ის მართლაც რომ კარგი იყო. კაპიტანსაც მოეწონა და მითხრა: ეს ნავი ჩემი გემისთვის მინდა ავიღო, რა ფასად გაყიდიო. თქვენ იმდენი სიკეთე მიყავით, უპასუხე მე, რომ აბა როგორ შემიძლია გევაჭროთ, რაც გსურდეთ ის მომეცით. მაშ კარგი, მითხრა მან. ახლა თამასუკს მოგცემთ 80 გირვანქისას, ხოლო ბრაზილიაში თუ ამაზე მეც შემოგაძლევთ ვინმე, მაშინ მეც იმდენს მოგარტმევთ. შემდეგ 60 გირვანქა ქსურიშიც შემომაძლია. მაგრამ ეს ძალიან მეძნელებოდა საფრალო ბიჭის თავისუფლების გაყიდვა. თვითონ იგი ხომ ერთგულად და თავდადებით მეხმარებოდა გათავისუფლებაში. ასე უთხარი კიდეც კაპიტანს, რომელმაც მართებულად მიიჩნია ჩემი მოსაზრება და მითხრა: კარგი, 10 წლის შემდეგ თავისუფლებას მივანიჭებ, ოღონდ იმ პირობით, თუ ქრისტიანობას მიიღებს. ამაზე ქსურიც არ წასულა წინააღმდეგი და მეც თანხმობა მივეცი. დაახლოებით 22 დღის შემდეგ მშვიდობიანად შევედით ბრაზილიაში. იქ უფრო მეტი სიცხალით ვირძენი, რომ უკვე თავი დავახციე უბადრუკ და სავალალო ყოფას და მომავალ ცხოვრებაზე ფიქრი დავიწყე. ჩემს დღეში არ დამავიწყდება პორტუგალიელი კაპიტნის სიკეთე. მან სრულიად უფასოდ ჩამიყვანა ბრაზილიაში. 20 დუკატი მომცა ავაზის ტყავში, ხოლო ლომის ტყავში 40. რაც კი რა მქონდა, ყველაფერი უკლებლივ დამიბრუნა. რისი გაყიდვაც ფსურდა, მანვე შეისყიდა. ბოთლების 5, 2 თოფი, ცვილის 1 ნაწილი. დანარჩენი სანთლებად გამოვიყენე. ერთი სიტყვით, მთელ ჩემ ავლადიდებაში ავიღე დაახლოებით 220 ოქრო და ამ თანხით ფეხი შევდგი ბრაზილიის მიწაზე. ბრაზილიაში ჩასვლის შემდეგ დიდი ხანი არ გასულა, რომ ჩემმა ნაცნობმა კაპიტანმა მიმიყვანა ერთ ოჯახში, რომლის უფროსი ისეთივე კეთილი და პატიოსანი კაცი იყო, როგორც თვითონ კაპიტანი. იგი ეშენებინა შაქრის პლანტაცია და შაქრისავე ქარხანას ჰქონდა. კარგახანი დავყავი ამ ოჯახში და საშუალება მომეცა დავკვირვებოდი, როგორ ამზადებდნენ შაქარს. ისე კარგად ცხოვრობდნენ იქაური პლანტატორები, რომ გადავწყვიტე, თუ კი აქ დასახლების ნებართვას მივიღებდი, მეც მათებრ მომეწყო პლანტაცია. მანამდე კი როგორმე ლონდონში დატოვებული ფული უნდა გამომეთხოვა. ავდა იქ ერთი მეზობელი, გვარად უელსი, წარმოშობით ინგლისელი, რომელიც პორტუგალიიდან, ლისაბონიდან გადმოსახლებულიყო და თითქმის ჩემს დღეში იყო. მეზობელს ვეძახდი, რადგან მისი პლანტაცია სწორედ ჩემსას ემიჯნებოდა და ერთმანეთში კარგი ურთიერთობა ჰქონდა. საბრუნავი კაპიტალი მეცა და იმასაც მცირე ჰქონდა და მთელი 2 წლის განმავლობაში ჩვენი შემოსავალი საჭმელ სასმელში მიდიოდა. ამის მიუხედავად მაინც თანდათან მოღონიერება დავიწყეთ და მესამე წელს უკვე თამბაქო დავურგეთ. თანაც შაქრის ლერწმისთვის გავამზადეთ კარგა მოზრდილი ნაკვეთი, მაგრამ ორივე ძალიან გჭირდებოდა დამხმარე ძალა და მაშინ განსაკუთრებით მწვავედ ვიგრძენი ჩემი შეცდომა, ქსური რომ გავიმეტე და მოვიშორე. წარე ნაღველითა და სინანულით ფიქრობდი ჩემ ცხოვრებაზე. ამ მეზობლის გარდა ისეთი არავინ ამყავდა, რომ გამოულაპარაკებოდი. და ამასაც ხშირად ვერ ხვდებოდი. მშველელი არავინ იყო. საკუთარი ხელით ვაკეთებდი ყველაფერს და ხშირად ფიქრობდი ხოლმე, რომ მე უკაცრიელ კუნძულზე გარიყულ ადამიანს გავდი.
Sanım çemi getirli mi gobari? Romelmaz gaşlili zvaşi şemi parada şemi vrdoma ukan ve kabrunde boda me ert gara çapuzoli çavu qare plantasyes. Titkmiş sami tveydgan avsad gurşi gemi. Sanam akhal tuertsmi iğebda da samogza urot muimzade boda. Rodesa çemi gobarz ganu çade London çi çota udeni tan xamaksunet gidat oebuli Mangul zırpeli mi gobrul irçeva momsa. Senior İngiliz, İgi mudamasa mumartabda. Momet zit mindo bilobiz purceli. Xolo Londonşi tkveni tanxis çemnaxvels. Baratit atsnobet. Şeisqidos iseti sakoneli, ratsak kargat gasaqdeba. Da Lisabonşi gadagzavnos çemi yer mititebul misamartse. İki danki მე გადმოგიტან საქონელს, როცა უკან დაუბრუნდები ღვთისმშობლით. მაგრამ რა კი ბედი ცვალებადია და ადამიანს მუდამ უბედურება მოელის, მე გირჩევდით. ჯერ მხოლოდ თანხის ნახევარი გადაგედოთ და მეორე ნახევარსაც ასევე გადმოგიგზავნით. თუ არ გაგიმართლათ, ის ასი გირვანქა მაინც შეგრჩებათ. Maşin ve mimzere zereli kals, vistvisat pulim konda mibarebuli. Holo Portugaliyeli kapitini sahelze mindo bilobis purceli şevat gine. İngiliseli kapitini skrivs datzorele bitau zere gula peri, ratstavs kadam xta. Rogor mohti monobashi, rogor gavi ketsi, rogor şemi paraz gvashi Portugaliyelma kapitanma. Mimzere yaklara suaket hebdi davtxove, eqida çemtis, saciro sakoneli. Savida tuara Lisabonşi espatiyosani kapitani, maşin ve monaha İngiliseli vajrebi. Daromeligats Londonel vajars şeutala, aramarto istu rasa koneli unda eqida çentuiz, aramet teli çemi tavgada savaliz missera. Xolo im vajarma qvelaperi es kapitinis meugle satsnoba. İs kalits xolo çemi pulis gadagzavnas rodidas jerda. Portugaliyel kapitans tavisi, Cibidan kargamozdeli tanha kaugzavna saçukrat, im adamiyanuri da satnomo probistvis rasman çemi martka moiçina. Londonelma vajarma şeisqida asi girvanka qvela saciro inglisuri sakoneli, ratski kapitanma missera. Da Lisabonshi gadagzavna, xolo kapitanma ikidan Braziliyashi chamoidana. Chamotanil nivta shoris me arts ki vitsodi ise, radgan akhalgazda viqavi da bevri era gamegebodara. Kapitan Sardavits Kloda, çemi plantasyistviz saciro yerağebi, rats zalyan gamomadga meurneobashi. Sakoneli rom miviğe, isetma siharulma momitsu, ase megona, sabolood vets yemetki bets. Çemma ketilma, meurve patronma, xuti girvanka sterlingit, romelits man çemi megobari kalisgan miiqo saçukrat. Mosamsakhurat damkirava 6 tsilit. Çemgan ki samagero araperin doma garda, çemi ve mozauli çota odeni tambakos. Amit rodiga tavda qvelaperi. Çamotaneli sakoneli sul inglisuri manufaktura iqo. Maudi, şaleuli, tiptiki. Erti sitqit ikauri xalqistvis gansakutrebit sanukvari ram. Ase rom, sarpielat gavqide qvelaperi da sheileba itkvas. Otxjer gavzarde çemi kapitali. İse movaçqe plantatsiya rom çemi garibi mezobeli şors movitove. Upirveles qovlisa Mona Zangi viqide da kapitinis mir Lisabonidan chamoqvaneli msakhuris garda ert evropeli mosamsakhurets zavikirave. Momdevno tsols kide upro kargat zarmarte çemi plantatsiis sakme da 50 sapalne tambako movitsie imis gadametebit ra saciro nivtebshi gadautsvale çems mezobles. Tito shekvra azgirvankiani iqo. Stambako, kargat gamomxmari da datsnexili, ertat meçqoda Lisabonidan gemebis dabrunebas velodebodi. Magram ramdenadas upro vapartoebdi chem sakmianobas da dovlats, mit upro mevseboda tavi iseti gegmebita da survilobit, rats chem simdidres aghemateboda da rats khshirat dit sakmosan khalksats ki mouğebs bolos. Imis natsulat rom chem datsqebul sakmes miuqolodi. Teli gadatsebit mivende am akhirebul gulis sadilis. Akhlats igive momivida, rogorc ertkhel.
როცა მშობლებს გავეკეთ. ეღარ დაუდეგული საქმეს. აღარ დაუცადე ბედნიერ მომავალს, რომელიც გამდიდრებასა და აყვავებას მიკადდა. დაუცხრომელმა სურვილმა მომიცვა. იმაზე სწრაფად გამდიდრებულიყავი, ვიდრე ამის საშუალებას ჩემი მდგომარეობა მაძლევდა. Ამ სრულით შეპყრობილი კვლავ გადავეშვი ადამიანური უბედურების ისეთ უფსკრულში, როგორშიც ჯერ კაცი არ ჩავარდნილა და რომლიდანაც ალბათ ძნელა დამოვა ვინმე ცოცხალი და ჯამთელი. ბრაზილიაში თითქმის 4 წლის ყოფნასთან და პლანტაციის ასე საგანგებოდ მოწყობასთან ერთად თავისთავად ცხადია იქაური ენად შევისწავლე და კიდევ მეტი. Რამდენიმე მეზობელ პლანტატორსა და სან სალვადორელ ვაჭრებსაც დაუმეგობრდი. საუბარში ხშირად მიამბნია მათთვის გვინეის ნაპირებისკენ ჩემი ორი გამგზავრების ამბავი. მოუყევი როგორ ვაჭრობდნენ იქ ზანგები და რა ადვილად შეიძლებოდა უბრალო ხარახურის დანების, სათამაშოების, ჩხარუნების, მაკრატლების, ნაჯახების, სარკის ნატეხების და ამისანების გადაცვლა არა მარტო ოქროსა და სპილოს ზოლში, არამედ ზანგებშიც, რომლებიც დიდი რაოდენობით იყვნენ საჭირო ბრაზილიაში სამუშაოდ. ჩემი მეგობრები დიდი ყურადღებით მისმენდნენ. განსაკუთრებით აინტერესებდათ ზანგებით ვაჭრობის ამბავი, რაც არა თუ ფართოდ არ იყო იმ დროს გავრცელებული, არამედ განსაკუთრებულ 100 ერტოს, ანუ ესპანელ და პორტუგალიელ მეფეთა ნებართვასაც კი მოითხოვდა, ამიტომ იშვიათად შეხვდებოდით მონა ზანგებს და ძვირადაც ფასობდნენ. ერთხელ ჩემი მეგობარი ვაჭრებისა და პლანტატორების წრეში გაცხოველებული საუბარი ქონდა სწორედ ამ საგანზე. ხოლო მეორე დილას სამი მათგანი კარს მომადგა და პირობა ჩამომართვა, რასაც ახლა გამანდობდნენ საიდუმლო ჩემენახა. სიტყვა რომ მივეცი გამიცხადეს. თქვენი გუშინდელი საუბარი ჯგუფში დაგვიჟდა და გადავწყვიტეთ გემი მოვამზადოთ გვინეაში გასაგზავნად. ჩვენც თქვენსავით პლანტატორები ვართ და რაგი ზანგებით ვაჭრობას გვიშლიან და ჩამოყვანილ ზანგებს ვერ ყიდით, ჩამოვიყვანოთ ჩუმად და ჩვენსავე პლანტაციებში გავინაწილოთ. ერთი სიტყვით, ჩემ თანხმობას ყაელოდნენ, რომ გემის გამგებლობა მეკისრა და ზანგების შესყიდვის საქმეს გავწყოლოდი. სამაგიეროდ, ჩემ სტილ ზანგებს სრულიად უსასყიდლოდ თავაზობდნენ. ეს წინადადება მართლაც მასწუნებელი იქნებოდა მისთვის, ვისაც არც თანხა აქვს დაბანდებული და არც მოგებას მოელის, მაგრამ ჩემის თანა კაცისთვის, რომელსაც მშვენიერი პლანტაცია ჰქონდა და ჩინებულად მოეწყო, კიდევ მგზავრობაზე ფიქრი უდიდესი უგუნურება იყო. მაგრამ ეხომ ჩემივე თავის დასაღუპად ვიყავი გაჩენილი, როგორც პირველად ვერ მოერია მოგზაურობის წადილს და მამის კეთილ რჩევას ყურიც არ დაუგდე, ისევე ახლაც ვერ მომთოკე თავი. ერთი სიტყვით, დიდი სიხარულით განუცხადე თანხმობა გვინეისკენ გამგზავრებაზე, ოღონდ პირობით, რომ ჩემს დაბრუნებამდე ისინი მოუვლიდნენ ჩემს პლანტაციას, ხოლო თუ არ დაბრუნდებოდი, ისე მოიქცევდნენ, როგორც დაუბარებდი. ისინი ყველაფრის მოგვარებას შემპირდნენ და წერილობითაც დააივალდებულეს თავი. ანდერზი შევადგინე, რომ თუ მოუკვდებოდი, ჩემი პლანტაცია და მთელი ქონება ჩემს მხსნელ კაპიტანს გადასცემოდა, ოღონდ იმ პირობით, რომ მას ქონების ნახევარი წაეღო მხოლოდ. მეორე ნახევარი კი ინგლისს გაეგზავნა. ბევრი რომ აღარ გავაგრძელო, თადარიგი დავიჭირე, რათა ჩემი ქონება და პლანტაცია უპატრონოდ არ დარჩენილიყო. ამ გონივრული სიფრთხილის ნახევარი მაინც რომ გამომეჩინა საკუთარი თავის მიმართ და კარგად განმესაჯა რა უნდა გამეკეთებინა და რა არა, მაშინ ალბათ არც მივატოვებდი ასე კარგად აწყებულ მეურნეობას, რომელსაც სამომავლოდ კიდევ უფრო კარგი პირი უჩანდა. მაგრამ აჩქარებდნენ და მეც ბრმად მივყევი ჩემი ოცნების კარნას. გონებას კი ანგარიშშიც არ გაუძიე. ხომალდი მომამზადეს და მეც ფეხი შევდგი მასზე 1659 წლის 1 სექტემბერს. სწორედ იმ დღეს, რა დღესაც 8 წლის წინათ ჩემ დაჭირად პირველად გავედი ზღვაში სამოგზაუროდ. ხულში დედმამის სახლიდან გაქცეული. ჩვენი გემი დაახლოებით 120 ტონას იტევდა. ზედმეთ აღსებულიყო 6 ზარბაზანი. კაპიტნის იუნგის და ჩემ გარდა გემზე 14 კაცი იყო.
ერთი მაინდამაინც ბევრი არა ქონია. Მე ქონდა მხოლოდ ისეთი უბრალო ნივთები, რომლებიც ზანგების შესასყიდად გამოგვადგებოდა. უბრალო მძივები, შუშის ნამტრევები, პატარა სარკეები, დანები, მაკრატლები, ნაჯახები და სიხარახურა. ჯერ ჩრდილოეთისაკენ აღედგეს. Იმ ვარაუდით, რომ როცა ჩრდილო განედის 10-12 გრადუსს მივახცევდით, აფრიკის სანაპიროსაკენ შეგვეხვია. Როგორც ეტყობა, მაშინ ამ გზით მოგზაურობდნენ, სანამ ჩვენი ნაპირის გასწვრივ მივცურავდით. ჩვენი ერი ამინდი იდგა, ცხელოდა კიდეც. წმინდა ავგუსტინეს კონცხთან შემოვტრიალდით და გაშლილ ზღვაში გავედით. მალე ნაპირის თვალს მიეფარა. დაახლოებით 12-დღიანი მოგზაურობის შემდეგ, როცა ეკვატორი გადავლახეთ, საშინელი გრიგალი ამოვარდა. დაიძრა სამხრეთ-აღმოსავლეთის მხრიდან. წამოვიდა ჩრდილო-დასავლეთისკენ. შემდეგ ჩრდილო-აღმოსავლეთისაკენ ქნაპირი და ქედან ისეთი საშინელი ძალი დატრიალდა, რომ მთელი 12 დღე ბედი სანაბარა ვიყავით. აქეთ-იქით გვაბორიალებდა გაცოფებული ქარი. თქმაც არ უნდა, რომ მთელი ეს 12 დღე ყოველ წუთში მოველოდი დახრჩობას. რასაკვირველია, არც სხვებს შერჩენიათ გადარჩენის იმედი. ეს გასაჭირი და ქარიშხლის შიშიც არ გვაკმარა ბედმა. ერთი მეზღვაური ტროპიკული ცხელებით მოგვიკვდა. იუნგი და მეორე მეზღვაური კი ტალღამ მოიტაცა გემბანიდან. მეთორმეტე დღეს ქარმა კლება იწყო და კაპიტანმა ვარაუდით გამოიანგარიშა, რომ ჩვენ დაახლოებით ჩრდილო განედის მეთერთმეტე გრადუსზე ვიმყოფებოდით. ალბათ სადმე გვიანას სანაპიროსთან ახლოს, ან ბრაზილიის ჩრდილოეთ მხარეს, მდინარე ამაზონსიკით, ორონოკოსთან ახლოს, რომელსაც იმ მხარეში დიდი მდინარის სახელით უფრო იცნობენ. კაპიტანმა მკითხა, საით გავემგზავროთო? გემში წყალი ჟონავდა და სამოგზაუროთ აღარ ვარგოდა. ამიტომ იგი მირჩევდა გაუბრუნებულიყავით. მე გადაჭრით ვარ ყავი მისი მოსაზრება. ამერიკის სანაპიროს რუკები გულმოდგინედ შევისწავლე და დავასკვენით, რომ ყარაიბის კუნძულამდე დასახლებულ ადგილებს ვერ შეხვდებოდით. ამრიგად დახმარების იმედიც არ უნდა გქონოდა. გადავწყვიტეთ ბარბადოსკენ აგვეღო გეზი, რომელსაც ჩვენი გამოანგარიშებით 15 დღეში მივახცევდით. აფრიკისაკენ გამგზავრებაზე კი გემის შეუკეთებლად და მეზღვაურთა დაუმატებლად. ლაპარაკით 17 იყო. ამის გამო გეზი შევიცვალეთ და ჩრდილო-დასავლეთის მიმართულება ავიღეთ, რათა ინგლისის რომელიმე კუნძულამდე მიგვეღწია და დახმარება მიგვეღო. მაგრამ ამ განზრახვას შესრულება არ ეწერა, რადგან მეორე ქარიშხალი დაგვატყდა თავს, რომელმაც ისეთივე გაშმაგებით გაგვაქანა დასავლეთისკენ და მოგწყვიტა ყველა სავაჭრო გზას. ამრიგად კიდეც რომ გადავრჩენოდით ზღვას, სამშობლოში დაბრუნება მაინც არ გვეღირსებოდა. კაცი ჭამია ველურები მოგვიღებდნენ ბოლოს. აი ამ დღეში ვიყავით. ქარიშხალი კვლავ მძვინვარებდა, როცა ერთ დილას კათენებისას ერთმა ჩვენმა მეზღვაურმა დაიძახა ხმელეთი. მაგრამ კაიუტიდან გამოსვლას კიდევ რომ მოვასწარით, რათა იმედმოცემულებს გვენახა ქვეყნის რომელ ნაწილში ვიმყოფებოდით, რომ გემი უეცრად მეჩეჩს მიეხეთქა და იმავე წუთში ანაზლად შეჩერების გამო ისეთი ძალით ითქრიალა წყალმა გემში, რომ უცებ ყველას გვეგონა ეს არის დავიღუპეთო. მაშინ მე კაიუტებში ჩავეშვით, რომ ზღვის ქაფისა და შხეფებისგან დაგვეცვა თავი. ვისაც საკუთარ თავზე არ გამოუცდია გემის მარცხი, გაუჭირდება მთელი ამ საშინელების წარმოდგენა. ვერ ჩასწვდება იმ შემაძრწუნებელ შიშს, რაც განწირულ ხალხს მოიცავს ხოლმე. ვერ გაგვეგო, სად ვიყავით. და რა კი ქარი კვლავ მძვინვარებდა, თუმცა ახლა ნაკლები ძალით, იმის იმედიც არ შეიძლებოდა ქონოდა, რომ გემი კიდევ რამდენიმე წუთს გაუძლებდა და არ დაიმსხვრეოდა. თუ კი რაიმე სასწაულით უეცრად არ გამოიდარებდა, ერთი სიტყვით, ერთმანეთს შევცქეროდით და ყოველ წუთს სიკვდილს ველოდით. ერთადერთი ნუგეში ის გაიყო, რომ ჩვენი მოლოდინის მიუხედავად გემი მაინც არ იმსხვრეოდა და კაპიტანმაც თქვა,
Karitan da tan çıxırıbav. Karit itkos çodati martla çişenelda. Magram gemi isev magrat şecida. İse magrat şecida meçeçserom. Misi adgilidan dazuraze pikrit edmeti iğo. Am saçinil dğeşi qopt isğadak çenodar gorme. Sakutari tavşuylaze gwe pikra. Ertina vizet ki çoze iğo da magrebuli da karışkalma gemi saçes miye jaha. Tam sıkırıya da albat dalgıbıma gaitatsa ançay zira. Ne ore navi, bakanze konda damagrebuli da, metat zneli da sayetuva iqo misi zgoşi çarşıba. Magram da qovne bağar şey izlebo da, qovel tzu tzvelo dit gemiz dam sıkırıbas. İğatam da iqira gidez, uk eyim sıkırıba o. Gasaç erşiro biqavit. Kapitiniz tanaşemce navs mi varda da, მეზღვაურების დახმარებით სხვაში გადააგდო. ჩვენ ყველანი 11 კაცი ნავში ჩავეშვით და ღმერთსა და გაშმაგებულ ზღვას მივენდეთ. ქარიშხალი ახლა შესამჩნევად დაცხრა. მაგრამ ნაპირს მაინც ისეთი საშინელი ტალღები ეხეთქებოდა, რომ შეიძლებოდა თავისუფლად გვეწოდებინა ზღვისათვის დენვილზე, როგორც ჰოლანდიელები უწოდებენ აღელვებულ ზღვას. Ჩვენი მდგომარეობა მართლაც სავალალო შეიქმნა. ტალღები მეტის მეტად მაღლა ეხეთქებოდა და აშკარა იყო ნავი ვეღარ გაუძლებდა. იალქანი არ ქონდა, მაგრამ რომ მსქონოდა, რას გვიშველიდა. ნიჩბებს მაინც უსვამდით, თუმცა ვიცოდით, რომ ნაპირთან ტალღა მაგრად მიახლიდა ნავს ხმელეთზე და ნაკუც-ნაკუც აქცევდა. ჩვენ კი სიკვდილი არ აღვწდებოდა. არ ვიცოდით, როგორი იყო ნაპირი. Kodovani tu kuşiyani. Sitsabo tu meçeçiyani. Ertaderti susti imedi. İsiko. İkneba ureşi an ubeşi moğukodrili gavit. Andam dinari şesartavşi. Sadat rogorme şevak debdit nabzda. Xmelec moe parebodit magram. Amis mskavs vera persuqedavdit. Birikit. Ratsu pro uaklov debodit napirs. Mitu pro saşineli çanda igi. Zğvaze saşçinel. Daxloebit 4.5 lieti davşordit im adgils, sadats gemi chaizira, rom uetsrat tasavit maghalma talgam tsamouara kichoda navs, titkos zghvis sikhrmeshi chamarkhvas gvibirebso. Erti sitqit ise gashmagebit mogvekhetka rom tvalis dakhamkhamebashi gadaabrno chveni navi da umalve dagvashora rogorts. Ertmanets ise navsats isits agar dagvatsala khmerti gvexsenebina ertbashat shtamtka qvelani araper sheudzlia aghtseros is shishi rats qalshi chaqurqumelavebis shemde ganmitsade narjvemotsurave viqavi magram utse maits ver movakherxi amoqintva da chasundkva Karga didi manzilit gamatriya talga mxmeletis agenda titkmis napirtan akhlos damtova tsotskhal mqdari tsqlit kaperili gonebarda mikargavs rosa shevnichne napirtan sul akhlos viqavi gone movikribe rom samshidobos kapsuliqavi sanam meore talga momiszrebda da ukanve gamatrebda magram ashi me miqdi rom es sheudzlebeli iqo tasavit ashlili zgva gatsofebuli მტერივით მომდებდა, ხოლო მასთან საბრძოლველად მიარც ძალა გამაჩნდა და არც ხარამ საშუალება. ის გადამჩენოდა, სუნთქვა შემეგრა. თავზე მოგცეოდი ტალღას და თუ შესაძლებელი იქნებოდა, ცურვა-ცურვით გავსულიყავი ნაპირზე. ახლა ტალღა ალბათ ხმელეთს მიმახეთქებდა და ის ხა უნდა მეცადა. მოგცევის შემდეგ უკანვე არ გავედრიე. 20-30 ფუტის სიღრმით ჩამიხვია ტალღამ და უდიდესი სისწრაფით კარგა ხანს მიმართებდა ნაპირისკენ. ძალღონე მოვიკრიბე, სუნთქვა შევიკარი და ცურვით მივღები დინებას. ის იყო სული შემეხუთა, რომ უცებ თავი წყალს ზემოდან ვიგრძენი და დიდი შვება განვიცადე. ამან სულ 2 წამს გასტანა, მაგრამ ამასუნთქვა მაინც მოასწარი და ამან დიდი ძალა და მხნეობა შემატა. ისევ დამფარა წყალმა, მაგრამ დიდი ხნით აღარ. ტალღა უკანვე მიიქცა და
კულავ მიწაფი გძენი ფეხქვეშ სამით შევდექი სული მოვიტკვი და რაც ძალადაღონე შემჭა ნაპირისაგენ მოუსვი ამჯერადაც ვერ გადაურჩი ზღვის მრისხანებას ის ზევდა მფარა წყალმა ასე განმეორდა ორჯერ წინანდებურად გამაქანეს ტალღებმა ნაპირი მეტად გაშლილი იყო უკანასკნელი ტალღა კი ნაღამსაბედის წერო გახდა ჩემთვის რადგან ძველი სიძლიერით გამაქანა და გამრიყა უпростоრად კლდეს მიმახეთქა მაგრად მივარტყი მკერდი და სუნთქვა შემეგრა კიდევ რომ მოესწრო ტალღას უსათუოდ დამახრჩობდა მაგრამ დავას წარი კლდეს მოებღა უჭედა ტალღის მოქცეონდე სუნთქვა შეკრული გავჩერდი ტალღები ახლა უკვე ისე ძლიერი აღარ იყო და რა კინაპირსაც თანდათან მიუახლოვდი კვლავ გარბენა ცადე წყალმა მაინც გადამიგნარა თავზე მაგრამ ისეთი სიძლიერით აღარ უკან ვეღარ გამათრია ცოტა კიდევ გავერბინე და ფეხი შევდგი ხმელეთზე ჩემ და სასიხარულო თავცოცდი კლდოვან ნაპირზე და საშიშროებას გადარჩენილი ტალღებს თავდახწეული ბალახზე დავეგდე მიწაზე ვიყავი უუნებელი თვალები მაღლა ავაპარი და ღმერთს მადლი შევწირე გადარჩენისთვის ნაპირზე დავდიოდი და ერთიანად გადარჩენის ფიქრებით მოცული დავხტოდი ათასნაირად ვიქნევდი ხელებს ფიქრობდი ჩემს ამ ხანაგებზე რომლებიც დაიხრჩვენ ფიქრობდი იმაზე რომ მე ერთი გადავრჩი ისინი თვალითაც არ მინახავს მერე ნახე მხოლოდ სამი ქუდი და ორი ცალცალი ფეხსაცმელი მეჩეთზე შესკუპებულ ჩვენს გემს გავხედე რომელიც ძლიერ ღელვასა და ტალღებში ცლებს მოჩანდა ღმერთო როგორ მოახერხე როგორ მოახციე ნაპირს ცოტა რომ დამშვიდი ირგვლივ მივიხედ მომიხედე რათა მენახა სად ვიყავი ან რა უნდა მექნა მაშინვე მივხვდი რომ ჩემი სიხარული ნაადრევი იყო აი ასეთ გადარჩენას თავიდან ფეხებამდე გალუმპულს გამოსაცვლელი ტანსაცმელი არ გამაჩნდა არც საჭმელსასმელი მქონდა სანუგეშოცაც ვერაფერს ხედავდი ან შიმშილით მოუკვდებოდი ან მხეცები დამგლეჭდნენ ყველაზე დიდი უბედურება ის იყო რომ თან არ მქონდა არავითარ იარაღი რითაც შემეძლებოდა ნადირი მომეკლა და მეჭამა ამ თავი დამეცვა სხვა ნადირისაგან რომელიც ჩემს მოკლას და შეჭმას მოისურვებდა ერთი სიტყვით ჯიბის დანის ჩიბუხის და ცოტაოდენი თუთუნის გარდა აღარაფერი გამაჩნდა ეს იყო მთელი ჩემი ავლა დიდება და ამის შეგნებამ ისეთ საგონებელში ჩამაგდო რომ ერთხანს გიჟივი დავრობოდი ამასობაში მოსაღამოვდა მაშინ რა უნდა მექნა დაცებელი მხეცები თუ დათარეშობდნენ ამ მხარეს რომლებიც ჩვეულებრივ ღამით გამოდიან ხოლმე საკბილოს საძებნელად ვერაფერი მოიფიქრე გარდა იმისა რომ ავსულიყავიქვე ტოტებ გაბარდულ ხეზე რომელიც ნაცვ ჩამოგავდა ოღონდეკლიანი იყო და მთელი ღამე იქ გამეტარებინა სანამ ხეზე ავდიოდი მილის მერვედით დავშორდი ნაპირს სასმელ წყალს ვეძებდი და ჩემ დასასიხარულოდ მივაგენი კიდეც წყურვილი მოვიკალი პირში თუთუნი ჩავიდე რომ ცოტათი შიმშილი დამეცხრო და ხეზე ავედი შევეცადე მარჯვე ტოტია მომერჩია რომ თუ ჩამეძინებოდა ძირს არ ჩამოვარდნილიყავი თავის დასაცავად გამოვჭერი კომბლის მსგავსი პატარა ჯოხი მოვეწყვე და არაკად გამოლეულს მაშინვე ჩამეძინა ასეთ კბილად დარწმუნებული ვარ ჩემს დღეში მყოფს ბევრს არ დაეძინებოდა როცა გავიღვიძე გაცილებით მხნედ გრძნობდი თავს კარგა ხნის გათენებულზე გამეღვიძა წყნარი ამინდი იდგა ხარი ჩამდგარიყო და ზღვას ისე აღარ ღელავდა ყველაზე უფრო იმან გამაკვირვა რომ გემი მეჩეთზე აღარ იყო ეტყობა ტალღებს მოეტაცა და იმ კლდესთან გაერიყა რომელსაც მე კერდით მივენარცხე ახლა ნაპირიდან ერთი მილის მოშორებით სწორედ ჩემს პირდაპირ იდგა და გადავწყვიტე მიმახციე გემამდე
ზოგიერთი საჭირო ნივთის წამოსაღებად. ხეზე მოწყობილი ბინიდან რომ ჩამოვედი, კვლავ მივიხედ მოვიხედე. უცებ ჩემგან 200 მილის მოშორებით ნაპირზე გამორიყული ნავი მეცათვალში. იქით გავწიე. მაგრამ ხმელეთში შეჭრილ ყელს თუ ვიწროუბეს წავაწყდი. დახლობით 90 მილის სიგანისას. ასე რომ ნავამდე ვეღარ მივაღწია და რა კი გემთან მისვლა გაცილებით უფრო საჭირო იყო უკან გამოვბრუნდი. იმედი მქონდა რომ გემზე ბევრ საჭირო რამეს ვიპოვით. ნაშუა დღეს ზღვა სულ დაწყნარდა და ტალღები უკვე ისე შორს იყო ჩემგან. გემისკენ რომ მივდიოდი მთელი მეოთხედი მილი მშრალი ქვიშა გავიარე. აკი ისევ ამეშალა მწარე სინანული. აშკარა გახდა რომ გემზე თურმე არაფერი ხიფათი აღარ გველოდა. მშვიდობით გავიდოდით ნაპირზე და ახლა ასეთი უმწეო, უნუგეშო და უთვისტომო აღარ ვიქნებოდი. თვალზე ცრემლი მომადგა, მაგრამ ცრემლი რა უშველი და ჩემს გაჭირვებას. გადავწყვიტე როგორმე გემთან მივსულიყავი. მეტის მეტად მწხუნვარე დღე იყო. ტანთ გავიხადე და შევცურე. მივადექი გემს, მაგრამ ახლა უფრო დიდ სიძნელეს წავაწყდი. როგორ უნდა მძრავლიყავი ზემოთ? გემი სხვა მეჩეთზე იდგა, წყლიდან თითქმის ფლიანად ამოშვერილი და ფეხის მოსაგიდებელი არაფერი იყო. ორჯერ შემოუარე და მეორე ჯერზე თოკის ნაგლეჯს მოუკარი თვალი. გამიკვირდა კიდეც, მაშინ ვერად ვერ შემნიშნე მეთქი. თოკი კარგა დაბლა იყო ჩამოშვებული, მაგრამ აი ეს დიდი ვაივაგლახით მოახერხე ხელის მოვლება. ავედი წინა ერთოზე და ვნახე რომ გემი გაბზარულიყო. ბლომად წყალი შესულიყო. იგი დამრეცად იდგა. კიჩო მეჩეთზე იდო, ხოლო ჭვინდით თითქმის წყალს ეხებოდა. ამიტომაც რაც კიჩოსკენ იდო, შრალი იყო. პირველად სწორედ იქით გავემართე, რადგან ჩემი უმთავრესი საზრუნავი იყო მენახა, რა გაფუჭდა და რა დარჩა უნებელი. სურსათი გადარჩენილიყო. სულაც არ შეხებოდა წყალი და რა კი მაგრად ვიყავი მოშიებული, მაშინვე საკუჭნაოს ვეცი და ჯიბეები ორცხობილით გამოვიდენე. დრო რომ არ დამეკარგა, თავ თავდიოდი, ნივთებს ვათვალიერებდი და თან ვილუკმებოდი. საერთო კაიუტაში რომსაც წავაწყდი და რამოდენიმე ყლუპი მოვსვი. სწორედ მისწრება იყო. მუშაობისათვის ცოტაოდენი შეხურება მჭირდებოდა. აღარაფერი მაკლდანავის გარდა, რომლითაც უნდა გადამეზიდა ყველა ის ნივთი, რაც მომავალში დიდად გამომადგებოდა. გამახსენდა. გემზე რამდენიმე სათადარიგო ქანდარა და ანძა ჰქონდა. და შეუდექი კიდეც მუშაობას. ამოვარჩი რამდენიმე ისეთი ნაჭერი, რომელთაც ადვილად მოვარეოდი. მივაბი ბოლოები ერთმანეთს, რომ წყალს არ მოეტაცა და დაბლა ჩაუშვი. მერემეც ჩავყევი. ჩავითრიე 4 ძელი. როგორ შემეძლო მაგრად შევკარი თოკით ბოლოებში? ზევიდან ფიცრები დავაწყე და ტიპს დავამსგავსე. მე თავისუფლად გამიძლებდა ეს ტიპი, მაგრამ თელ ტვირც ვერ მოერეოდა. პატარა იყო. მაშინ დურგლის პატარა ხერხით სამნაჭრად გავხერხე დიდი სათადარიგო ანძა და ტივი. გავაფართოვე. მართალია დიდი ჭაპანწყვეტა დამჭირდა, მაგრამ იმის სურვილმა, რომ ყველა საჭირო ნივთი მომემარაგებინა, სიმხნევე შემატა და ისეთი საქმე გამაკეთებინა, რასაც სხვა პირობებში თავს ვერ გავართმევდი. ამრიგად ჩემი ტივი საკმაოდ მკრივი გამოვიდა და კარგა დიტვირს გაუძლებდა. ახლა მთავარი საზრუნავი იზღა და მრჩა. გადამეწყვიტა რით დამეტვირთა ეს ტივი და როგორ დამეცვა იგი ზვირთცემისაგან. ჯერ მოაგროვე და ჩავყარე ფიცრები და თამასები, რაც კი გემზე ქონდა. ამის შემდეგ გადმოვიღემ ეს ზღვაურთა სამი სკივრი. კლიტეები დავამტრიე და დავაცარიელე. ისინი ტივზე დაუშვი.
ერთის კივრი სანოვაგით გავავსე. პური, ბრინჯი, სამი ჰოლანდიური ყველი, ხუთი ნაჭერი თხის გამომხმარი ხორცი და ცოტაოდენი მარცვალი. ქერი და პური ერთმანეთში იყო არეული, მაგრამ შემდეგ იმედი გამიცრუდა. ვირთაგვებს სულ გამოეხრა და წაები უძად. სასმელთაგან აღმოჩნდა რამდენიმე ყუთი ბოთლის ღვინო კაპიტნისა და ხუთი ექვსი გალონი არაყი. ესენი ცალკე დავაწყვე, რადგან სკივრებში ადგილი არ ამქონდა და ისედაც რა საჭირო იყო მათი განსაკუთრებული შენახვა. ამ საქმით რომ ვიყავი გართული, შევნიშნე, ზღვის მიქცევა განახლებულიყო, თუმცა ძალიან წყნარი. და გული დამწყდა, როცა დავინახე, როგორ შეეცურებინა ტალღებს ზღვაში ქვიშაზე დატოვებული ჩემი ჟილეტი და პერანგი. შეფჩა მხოლოდ წინდები და მუხლებამდე ტილოს შარვალი, რომლებიც არ გამიხდია, როცა გემისკენ გავცურა. ამან მაიძულა ტანსაცმელი დამეძებინა გემზე და ბევრი სიპოვე, მაგრამ იმაზე მეტი არ წამომიღია, რაც მაშინ დამჭირდებოდა. რადგან სხვა რამეებზე უფრო მეჭირა თვალი, უპირველესად კი სახელოსნო იარაღებზე, რომლებითაც ხმელეთზე ვიმუშავებდი. კარგა ხნის ძებნის შემდეგ ვიპოვე კიდეც დურგლის ხუთი. ეს მართლაც სანუკვარი რამ იყო ჩემთვის, და იმ დროს ოქროთი დატვირთულ გემსაც ერჩია. ხელუხლებლივ გადავიტანე ხუთი ტიპზე. საერთო კაიუტაში ვიპოვე ორი მშვენიერი სანადირო თოფი და ორიც დამბაჩა. მაშინვე ცალკე გადავაწყვე ისინი დენთთან და საფანტთან ერთად. თან წავიღე ორი ძველი და ჟანგებული ხმალიც. მახსოვდა, რომ სამი პატარა კასრი დენთი უნდა ყოფილიყო გემზე. გულმოდგინე ძებნის შემდეგ ისიც ვიპოვე. ერთი მათგანში წყალი შესულიყო. დარჩენილი ორი კასრი იარაღებთან ერთად ტივზე გადავიტანე. კარგა, მაგრამ დაიტვირთა ჩემი ტივი და ახლა წასვლაზე უნდა მეფიქრა. მაგრამ როგორ მიმეღწია ნაპირამდე უიალქნოთ, უნიჩბოთ და უსაჭოთ? საკმაო იყო ნიავის ერთი წამოქროლება საწინააღმდეგო მიმართულებით, რომ მთლიანად გადაყირავდებოდა ჩემი ტივი. სამი რამ მიმაგრებდა გულს. ჯერ ერთი ზღვაწყნარი იყო, მეორეც მიქცევა პირდაპირ ნაპირისკენ წამიღებდა და მესამე სუსტი ნიავი სწორედ ხმელეთისკენ უბერავდა. ასე რომ მოუძებნე ორი სამი დამტროული ნიჩაბი. იქვე ორხერხს, ნაჯახსა და ჩაქუჩსაც წავაწყდი. ეს იმ იარაღებს გარდა, რაც უკვე ყუთში მქონდა. გადავედი ტივზე და გავწიე. დაახლოებით ნახევარი მილი კარგად გავცურე. ჩემ წინ ხმელეთში შეჭრილი პატარა ყურა გამოჩნდა და წყლის დინებამ სწორედ იქით გამაქანა. რაც შემეძლო მარჯვედ მართავდი ტივს, რომ შუა დინებაში მოხვედრილიყავი. უეცრად ჩემი ტივი მეჩეთშზე შეჯდა ცალი მხრით, ხოლო მეორე მხარე წყალზე ტივტივებდა. მაშინვე სკივრებს მივარდი და ზურგით ვამაგრებდი, რომ წყალში არ ჩაცვენილიყო, ტივი კი ვერაფრით დავზარი. მთელი ნახევარი საათი ვიდექი ასე. განძრევასაც ვერ ვედავდი, სკივრებს ვიჭერდი. შემდეგ წყალმა ცოტათი მოიმატა და თანდათან ტივიც აატივტივა. მეც უბიძგე ნიჩბით და მალე პატარა მდინარის შესართავში შევაგდე, რომელსაც ორივე მხრივ ნაპირი ემიჯნებოდა. აქ წყლის მიქცევა ძლიერი იყო. ახლა ნაპირს დაუწყე თვალიერება. რომ ხერხებულად გადავსულიყავი ხმელეთზე, თანაც ვცდილობდი შორს არ ავყოლოდი მდინარეს, რადგან იმედი მქონდა, მალე გემი გამოჩნდებოდა და ჯობდა ნაპირთან ახლო დაუბანაკებულიყავი. როგორც იქნა. მარჯვენა ნაპირთან პაწაწინა ყურე შევნიშნე და იქით მიუმართე ჩემი ტივი. ძალიან გამიჭირდა დინების საწინააღმდეგო ცურვა. რის ვაივაგლახით მივაღწია ნაპირს, მაგრამ აქაც იგივე განსასწრელი დამადგა. კინაღამ წყალში გადამიცვიდა მთელი ჩემი ავლადიდება. ნაპირი ერთბაშად მაღლდებოდა და ოდნავადაც რომ მოხვედროდა მას ტივის ერთი მხარე, მეორე თუსათუა წყალში გადაყირავდებოდა. რა გზა მქონდა? კვლავ მოქცევას დაველოდე. ნიჩაბი ღუზის მაგივრობას მიწევდა.
იმით ვამაგრებდი ტიპს ისეთ მოხერხებულ ადგილას, სადაც ნაპირის შედარებით დაბალი იყო და ვიმედოვნებდი რომ ტალღა პირდაპირ ზეთ შემაგდებდა. ასეც მოხდა. როგორც კი მოიმატა წყალმა, მაშინვე დადაბლებული ადგილისაკენ უბიძგე ტიპს და ვიდრე წყალი უკანვე მიიქცეოდა, ნიჩბებით გავამაგრე. ერთ-ერთ მხარეს ჩავარჭებს სკერზე, მეორე მხარეს. წყალი უკვე გამოფრუნდა, ჩემი ტივი კი ნაპირზე დარჩა უნებლად. ახლა ჩემი მთავარი საზრუნავი იყო კარგად ამეთვალიერებინა იქაურობა და მოხერხებული ადგილი ამომერჩია, სადაც ქონება დაცული მექნებოდა ყოველი საშიშროებისგან. არ ვიცოდი სად მოხვდი. მატერიკზე თუ კუნძულზე, დასახლებულ მიწაზე თუ უდაბურზე, ხეცებით ვიყავი გარემოცული თუ არა. დაახლოებით ნახევარი მილის მოშორებით ციცაბო გორაკი გამოჩნდა. ხელი დავალე სანადირო თოფსა და დამბაჩას, ერთი ქარახსი დენთიც ავიღე და იმ მთის მწვერვალისაკენ გავემართე, რათა ზემოდან უკეთ შემესწავლა იქაურობა. დიდი ბაი ვაგლახით მივაღწიე მწვერვალს და აღმოვაჩინე, რომ კუნძულზე ვიყავი. მიწის ნასახი ცარცა ჩანდა, გარდააჩო ჩხლილი კლდეებისა და ორი მომცრო კუნძულისა. შემნიშნე აგრეთვე, რომ კუნძული მწირი იყო და დაუმუშავებელი, ეტყობოდა კაცის ჭაჭანება არ იყო, არც ხეცები შემინიშნავს. ფრინველები კი ურაცხელი იყო, მაგრამ ვერ მიხვდი რა ჯიშისანი. უკარო დავეშვი, ერთი დიდი ფრინველი მოუკალი, რომელიც ხშირი ტყის განაპირას შესკუპებული იყო ხეზე. დარწმუნებული ვარ, ეს პირველი გასროლა იყო ამ კუნძულზე ტყიდან ქვეყნის გაჩენისა. გავისროლე თუ არა, ტყის ყოველი მხრიდან სხვადასხვა ჯიშის უთვალავი ფრინველი წამოიშალა საზარელი ჟივილხივილით. ამის მსგავსი წინათ არაფერი გამეგონა. ჩემი მოკლული ფრინველი ფერითა და ნისკარტით ქორს გავდა, ოღონდ კლანჭები გაცილებით მოკლე ჰქონდა. ხორც მძორის უნიაზდიოდა და საჭმლად არ ვარგოდა. იქაურობა რომ დავათვალიერე, ჩემს ტიპს დავობრუნდი და ტვირთის ხმელეთზე გადმოტანას შეუდეგი. დაღამებამდე ამას მოუმდი. არ ვიცოდი სად და როგორ გამეთია ღამე. მიწაზე დაწოლისა მეშინოდა ნადირმა არ დამგლიჯოს მეთქი, თუმცა შემდეგ გავიგე, რომ შიშის საფუძველი სულ არ არსებობდა. ასე იყო თუ ისე, ირგვლებს კივრებითა და ფიცრებით შემოუღობე და როგორც კი შემეძლო კარავს დავამსგავსე, რათა ღამე იქ გამეტარებინა. აღარ ვიცოდი საჭმელი როგორ მომემპოვებინა. იმ დღეს ახლომახლო არაფერი შემინიშნავს, გარდა კურდღლის მსგავსი ორიოდე ცხოველისა, რომლების თოფის ხმაზე გამოცვიდე ტყიდან. ახლა იმაზე დავიწყე ფიქრი, რომ გემიდან შეიძლებოდა კიდე ბევრი საჭირო ნივთის გადმოტანა, განსაკუთრებით კი აფრების, ბაგირისა და მის მსგავსებისა, რომლების ხმელეთზე გამომადგებოდა. გადავწყვიტე, თუ კი მოვახერხებდი, მეორედაც მივსულიყავი გემზე. ეს საქმე კი საშური იყო, რადგან კიდევ ერთი ქარიშხალი ნაკუც-ნაკუც აქცევდა მას. ყოველგვარი სხვა საქმე უნდა გადამეტოდა უპირველესად, რაც შეიძლება ბევრი რამ გადმომეზიდა. დავჯექი და ფიქრი დავიწყე, ტივით წავსულიყავი თუ წინანდებურად მიმეცურა გემთან. ტივით წასვლა არახელსაყრელად მეჩვენა და გადავწყვიტე ზღვის მიქცევასთან ერთად შევდგომოდი საქმეს. ასეც მოვიქეცი. ოღონდ ახლა დასასმელი წინასწარ გავიხადე ჩემს ქოხში და ჭრელი პერანგის და ტილოს საცვლის ამარა წავედი. შიშველფეხზე წაღები ჩავიცვი. წინანდებურად ავედი გემზე და მეორე ტივი შევკარი, მაგრამ გუშინდელი გაკვეთილის შემდეგ ისე დიდი აღარ შევიკრავს. არც ისე დამიტვირთავს. ამჯერად წამოვიღე რამდენიმე მეტად აუცილებელი ნივთი. უპირველესად კი ყველაფერი, რაც დურგლილ სახელოსნოში ვნახე. ორი თუ სამი ტომარა სხვადასხვა ზომის ლურსმანი, ერთი დიდი სახრახნისი, 20-ოდე ცალი ნაჯახი და რაც მთავარია, ისეთი საჭირო ნივთი, როგორიცა სალესი ქვა. ამას გარდა, ორი-სამი ძალაყინი, ორი პატარა კასრი, თოფის ტყვია, შვიდი თოფი თავის დენთით და საფანტით სავსე მოზრდილი ჩანდა.
შევაგროვე ყოველგვარ ჩასაცმელიც. სათადარიგო იალქანი, ჰამაკი და ლოგინის მოწყობილობა, ყველაფერი ეს ჩემ და სასიხარულოდ უხიფათოდ გადმოგზიდე ნაპირზე. ცოტათი გული მეთანახრებოდა, ჩემ სარყოფნაში ნაპირზე დატოვებული სანოვაგე განადგურებული არ დამხვდეს მეთქი, მაგრამ როცა დავბრუნდი ვნახე, რომ არავინ მსტუმრებია. გარდა ერთ-ერთ სკივზე დასკუპებული გარეული კატის მსგავსი ცხოველისა. ჩემს დანახვაზე ჩამოხტა და გაიძურწა. მაგრამ შორს არ წასულა. იქვე მახლობლად ჩაცოცხდა. არც შემკრთალა. ისე მშვიდად იჯდა და თვალებში მომშტერებოდა, თითქოს ჩემი გაცნობა სურსო. თოფი გადმოვიღე და დაუმიზნე. მაგრამ მეტყობა ვერაფერს მიხვდა, იჯდა მშვიდად, არც განზრეულა. მაშინ ორცხობილის ნატეხი გადაუგდე, თუმცა ძნელი გასამეტებელი იყო, რადგან მარაგი ისედაც მცირე მქონდა. მაშინვე მივარდა, დასუნა და შესანსლა. მერე შემომხედა მეტად ნასია მოვნები თვალებით. კიდე მთხოვდა, მაგრამ მეტი ვეღარ გავიმეტე და ისიც თავის გზას გაუდგა. მეორე ტივიც რომ გადმოვტვირთე ნაპირზე, ძალა აღარ მეყო და იძულებული გავხდი კასრები გამეხსნა, დენთი ნაწილ-ნაწილ გადმომეტანა. კარვის კეთებას შეუდეგი. კარავი გავაკეთე იალქნისა და ლატანებისაგან, რომლებიც საგანგებოდ ამისთვის შევარჩიე და მოვჭერი. ყველაფერი, რასაც კი წვიმა და მზე ავნებდა, შიგშევზიდე. ირგვლივ ცარიელი ყუთები და კასრები შემოუწყვი, რომლებიც კაცის ან მხეცის უეცარ თავდასხმისაგან დამიფარავდა. ამას რომ მოვჭი, კარვის შესასვლელი შიგნიდან ფიცრებით ამოხერგე. გარედან კი ცარიელის კივრით გავამაგრე. მერე მიწაზე ლოგინი გავშალე. ორი დამბა ჩასასთუმალთან მოიმზადე. თოფიც გვერდით მოვიდე. ამ განსაცდელის შემდეგ პირველად ჩავწექი ლოგინში და არაქად გამოლეულს წინაღამის თითქმის უძილოსა და მთელი დღის შრომით დამშრალს მაგრად ჩამეცი. არ ამგონია მარტო ხელაკაც ამდენი რამ მოემარაგებინოს, მაგრამ მაინც არ ვიყავი კმაყოფილი. სანამ გემი იმავე ადგილას იდგა, აუცილებლად მიიმაჩნდა ყოველი ნივთის გადმოტანა, რაც კი გემზე იყო. ასე რომ ყოველდღიურად ზღვის მიქცევისთანავე მივცურდებოდი და ხან რა მომქონდა და ხან რა, თოკები, ბაწრები, სათადარიგო ტილოები, რომლებიც იალქნების დასაკერებლად ქონდათ გემზე. ერთი კასარი დასველებული დენთი, ყველა იალქანი ოღონდ იძულებული ვიყავი დამეჭრა და ისე წამომეღო, თელს ვერ მოერიე. ამას შეთვის არც ჰქონდა მნიშვნელობა, რადგან სულ ერთია იალქნებად მაინც აღარ დამჭირდებოდა. 5-6 გზის შემდეგ, როცა ყველაფერი მნიშვნელოვანი ასე თუ ისე წამოღებული მეგონა, წავაწყდი პურით სავსე დიდ კასრს, სამ პატარა კასრ რომს, ერთ ყუთ შაქარსა და საუცხო ფქვილს. გამიხარდა და თან გამიკვირდა კიდეც, რადგან წყლით გაფუჭებული სანოვაგის მეტი აღარაფერი მეგულებოდა გემზე. მაშინვე დავცალე დიდი კასრი და პური ნაწილ-ნაწილ შევკარი ტილოს ნაჭრებში. ერთი სიტყვით ყველაფერი მშვიდობიანად გადავიტანე ნაპირზე. მეორე დღეს კიდევ ერთი გზა გავაკეთე. რასაც კი მოვერია, არაფერი დამიტოვებია. ამჯერად შეუდეგი ბაგირების გადმოტანას. დიდი ბაგირი წვრილ-წვრილად დავჭერი, რომ უფრო ადვილად გადამეტანა. და ყოველგვარი ადვილად გადასატანი რკინეულობაც მათ მიუმატე. მაგრამ ისეთი მოუხეშავი და დიდი იყო ეს ტვირთი, რომ დინარის შესართავში ტივი მარჯვედ ვეღარ მივაყენე ხმელს და გადაყირავდა. რაც ზედ მეწყო წყალში ჩაცვივიდა, მე თვითონ ადვილად გადავრჩი, რადგან აპირთან ახლოს ვიყავი. ჩემი ტვირთიდან კი ბევრი რამ დაიკარგა, განსაკუთრებით რკინეულობა, რომელიც დიდად გამომადგებოდა კუნძულზე. ზღვის მიქცევის დროს ჩავყვინთე წყალში და ბაგირის ნაგლეჯები ამოვიღე. ცოტაოდენი რკინის ნატეხებიც ამოუკრიფე, მაგრამ ძალიან გავწვალდი. ძნელი იყო ღრმად ჩაყვინთვა და ძებნა. არაკათი გამომელია. ამის შემდეგაც არ შემიწყვეტია მოგზაურობა. ყოველ დღე დავდიოდი და ახალ-ახალი რამეები გადმომქონდა. 13 დღის გამორიყული ვიყავი ნაპირზე და უკვე 11 გზა გავაკეთე. ყველაფერი გადმოუძიდე გემიდან, რასაც ადამიანის ორი ხელი მოერეოდა. კიდე რომ ეცლია ამინც, მთელ გემსაც გადმოვიტანდი ფიცარ-ფიცარ. მაგრამ როცა მე-11 გზისთვის მოემზადე, შევატყვეკარი ახლოვდებოდა. მაინც არ შევეპუე და ზღვის მიქცევისას კვლავ შევცურე. კაიუტა პირველადვე ისე მქონდა,
დაძებნილ გადაკეკილი რომ აღარ მეგონა შიგ რამე თუ დარჩებოდა მაგრამ ახლა უჯრებიანი კარა დააღმოვაჩინე ერთ-ერთ უჯრაში წავაწყდი სამ სამართებელს დიდ მაკრატელსა და 10 თუ 12 წვილ მშვენიერ დანაჩანგალს მეორე უჯრაში ვიპოვე 36 გირვანქა სტერლინგის ღირებულების ევროპული და ბრაზილიური ოქროსა და ვერცხლის ფული ფულის დანახვაზე გამიღიმა ოი ხარა ხურავ ვიხ მამაღლა ის მაგნისი ხარ დაში გაუმოდგები იმადას კი არ მიყიხარო დავიხარო და აგიღო ეს ერთი დანამირჩევნია ამ დახოვებულ ფულს რაც მინდი ხარ აქვე დარჩი და ზღვაში ჩაიძირე იმ არსების მსგავსად რომელიც გადარჩენის ღირსი არ არის მერე მაინც გადავიფიქრე ფული ტილოს ნაჭერში შევახვიე და იმაზე დავფიქრდი როგორ შემეკრა ტივი მაგრამ სანამ ტივის მომზადებას მომზადებით ვიყავი გართული, ცა შავი ღრუბლი დაიფარა. ქარი თანდათან მატულობდა და 15 ოდე წუთის შემდეგ ნაპირი და მძლავრად დაუბერა. მაშინვე მივხვდი რომ ფუჭი იყო ტივის ნაპირისაკენ წარმართვა, ქარის საწინააღმდეგო მიმართულებით. ახლა იმაზე უნდა მეზრუნა როგორმე თვითონ გავცლოდი იქაურობა სანამ ტალღები მომძლავრდებოდნენ თორემ. მერე ვეღარ მივახცევდი ნაპირს. მაშინვე გადავეშვი წყალში და დიდი გაჭიროებით გავცურე ნაპირისკენ. ქარი კი სწრაფად ძლიერდებოდა და მალე მძინვარი ქარიშხალი დატრიალდა. მაგრამ მე მოვასწარი. მივახციე პატარა კარავს და ჩემს გადარჩენილ ავლადიდებას. მთელ ღამეს მძინვარებდა ქარიშხალი. ხოლო დილით როცა გავიხედე გემის ნატამალიც კი აღარ ჩანდა ზღვაში. ამან ცოტა იყო შემაცბურა მაგრამ მალევე ვანუგეშე თავი მე ხომ დრო არ დამიკარგავს არ ძალღონე და მიზოგავს რომ ყველა სასარგებლო ნივთი ნაპირზე გადმომეტანა და კაცმა რო თქვას თუნდაც დამცლო და ბევრი აღარაფერი დამჩენია ისეთი რასაც მოერეოდი და გადმოვიტანდ ამის შემდეგ გემზე ფიქს თავი გავანებე ოღონ ვიცოდი გემის ნამსხვრევებს თავისით გამოაგდებდა სხვა და გამორიყა კიდეც რამდენიმე ხნის შემდეგ მაგრამ მეტად უმნიშვნელოა ჩემთვის გამოუსადეგარი ნამტვრევები ახლა საფიქრალი იზღა დამჩა როგორ დამეფარა თავი ველურებისა და მხეცებისგან თუ კი გამოჩდებოდნენ კუნძულზე ბევრი ვიფიქრე როგორ შეობძონებოდი მათ როგორ იბინა მომემზადებინა მიწაში მომეწყო სადგომი თუ მიწისზევი დამედგა კარავი და ბოლოს გადავწყვიტე ერთიც მომეწყოდა მალე დავწმუნდი რომ ის ადგილი სადაც მე ვიყავი დამკვიდრებული საცხოვრებლად არ გამომადგებოდა რადგანაც ზღვის ნაპირი იყო დაბლობი და ჭაობიანი თანაც ახლომახლო სასმელი წყალი არ მოიპოვებოდა გადავწყვიტე სხვა ადგილი მომეძებნა უფრო მოხერხებული და ჯამთელობისთვის უსაფრთხო რამდენიმე საკითხი უნდა გამეთვალისწინებინა საცხოვრებელი ადგილის ამორჩევისას. პირველი, როგორც უკვე აღნიშნე, უნებელი უნდა ყოფილიყო და სასმელი წყალიც ახლო მქონოდა. მეორე, მზის გულზე არ უნდა ყოფილიყო. მესამე, დაცული უნდა ყოფილიყო მტაცებლებისგან, ადამიანი იქნებოდა ეს თუ მხეცი. მეოთხე, ზღვა არ უნდა დამეკარგა მხედველობი და რადგანაც ვინიც ის იქნებ ბეწ გამოეგზავნა ჩემთვის მხსნელი გემი და მეც მზად უნდა ყოფილიყავი, ამი მეც ვერაფრით შეველეოდი. კარგახნის ძებნის შემდეგ გამოვნახე პატარა მინდორი გორაკის ძირში, რომელიც მინდვრის მხარეს ციცაბოკლად ეშვებოდა. ამავე კედელს დაბლაზედ მინდორთან გამოქვაბული შესასვლელის მსგავსი პატარა ღრმული ჰქონდა, თუმცა არა გამოქვაბულივით ღრმა. გადავწყვიტე, რომ სწორედ ამ ღრმულის წინ მწვანე მინდორზე დამედგა კარავი. მინდორი გორაკის ჩრდილო-დასავლეთით მდებარეობდა. დამრიგად მთელი დღის განმავლობაში მოფარებული იყო მზის ცხუნვარებას. მზე შემოანათებდა მხოლოდ საღამოთი, ჩასვლის წინ, როცა ის სამხრეთ-დასავლეთით გადაიხრებოდა ხოლმე. სანამ კარავს გავშლიდი, ღრმულის წინ 10 იარდის რადიუსით ნახევარწრეს შემოხაზე. შემდეგ ამ წრეში ორ მწკრივად ერთმანეთისაგან 2 გოჯის დაშორებით ჩავსვი, წვერწამახული მარგილები და საგულდაგულოდ გავამაგრე. დაახლოებით 5.5 ფუტის სიმაღლის მესერი ისეთი მაგარი გამოვიდა, რომ
ვერც ერთი არსება კაცით უმხეცი ვერ შეძლებოდა და ვერც ზევიდან გადახდებოდა. ამ საქმის კარგა ხანა დიდხანს მოუნდი და ღონეც ბლომად შევალიე. განსაკუთრებით ძნელი იყო მარგილების გამოჭრა ტყეში. ადგილზე მოზიდვა და მიწაში ჩარჯობა. მესერში კარი არ გამომიჭრია. შესასვლელად პატარა კიბე გავაკეთე, რომელსაც შესვლის შემდეგ ჩამოხსნილი ხოლმე. ასე რომ, მთლიანად დაცული ვიყავი გარესამყაროსგან და რაღა თქმა უნდა ღამით შვიდათ მეზინა. ასე რომ არ გაუმაგრებულიყავი, რა დამაზინებ და მოსვენებდი. თუმცა, როგორც შემდეგ აღმოჩნდა, ამდენი სიფრთხილე სულაც არ იყო საჭირო. არავითარი მტერი და საშიშროება არ მელოდა თურმე გარედან. დიდი შრომა დამჭირდა, რომ ამ ღობესა თუ სიმაგრეზე გადამეტანა მთელი ჩემი ავლადიდება. წელიწადის განსასრულ დროს იმ მხარეს საშინელი წვიმები იცის. ამიტომ ორი კარავი გავშალე. ერთი მომცრო, შიგნით, მეორე კი უფრო დიდი ზემოდან გადავაფარე. კარავი გადავხურე გემიდან წამოღებული დიდი ბრეზენტით. ახლა მიწაზე კი აღარ მეძინა ძველებურად, არამედ არ ხეინათ ვიწექი ჰამაკში, რომელიც მართლაც რომ შვენიერი რამ იყო. ეს ჰამაკი ადრე კაპიტნის თანაშემწეს ეკუთვნოდა. კარავში შემოვიტანე ყველაფერი, რასაც ნესტი აფუჭებს. მერე ღია შესასვლელი ისევ ამოხერგე და მას მერე როგორც უკვეთქი იმ პატარა კიბით გადავდ გამოუდიოდი. ამას რომ მოვჩი, ახლა კლდეს მივადექი და სწორედ ჩემი კარავის უკან გამოქვაბულის გამოჭრა დავიწყე. მიწა და ქვები გარეთ გამომქონდა და ღობის ძირში ვყრიდი, ასე რომ მიწამ შემოღობილში თითქმის ფუტნახევრით აიწია. კარვის უკან გამოჭრილი გამოქვაბული საკუჭნაოს მაგივრობას გამიწევდა. სანამ ამ საქმეებს მოვრჩებოდი, კარგახანი გავიდა. ახლა მინდა დაუბრუნდე ზოგიერთ ისეთ რამეს, რითაც მაშინ ჩემი ფიქრები იყო მოცული. ჯერ კიდევ მაშინ როცა ვიფიქრე, როგორ დამედგა კარვები და გამეჭრა გამოქვაბული. წამოვიდა გოგის პირული წვიმა, დაჭექა. ელვას ისე არ შეუშინებივა, როგორც შემაძრწუნა ერთმა ფიქრმა, რომელმაც მართლაც რომ ელვის ისწრაფით გამკრა თავში. ჩემი დენთი. გული ჩამწყდა, როცა წარმოვიდგინე, რომ ერთ მეხს შეეძლო სულ გაენადგურებინა დენთის მარაგი. ისე შევშფორტდი, რომ ჩადოდა თუ არა ქარიშხალი ყოველგვარი საქმე გვერდზე გადავდე. კარავის გამართვაც და ბინის გამაგრებაც. შეუდექი ყუთების შეკვრასა და ჩანთების გამოჭრას, რომ დენთი დამენაწილებინა ცალ-ცალკე შემენახა. რათა თუ აფეთქდებოდა, ყველას ერთბაშად არ წაკიდებოდა ცეცხლი. ამ საქმის მოუნდი თითქმის მთელი ორი კვირა. ჩემი დენთი, რომელიც დაახლოებით 243-მდე გირვანქა იქნებოდა, არანაკლებ 100 ნაწილად დავყავი. რაც შეეხება იმ კასრს, რომელშიც დასველებული დენთი იყო, დიდად არ შემიწუხებია თავი. პირდაპირ შევაგდე გამოქვაბულში, ანუ ეგრეთ წოდებულ სამზარეულოში. დანაწილებული დენთი კი მოვათავსე სხვადასხვა ადგილას. კლდის ნაპრალებსა და სოროებში, სადაც სინესტე ვერ მისწვდებოდა და ყველა ადგილი საგულდაგულო დამნიშნე. ამ ხნის განმავლობაში, შესვენების დროს, დღეში ერთხელ ხანკი უფრო ხშირად, თოფს დავავლებდი ხოლმე ხელს და გულის გადასაყოლებლად გავიდოდი. თანაც მინდოდა იქაურობას გავცნობოდი და ისიც გამომერკვია, საკვებად გამოსადეგი ნადირი თუ მოინახებოდა. პირველსავე გასვლაზე დავრწმუნდი, რომ კუნძულზე თხები იყვნენ. ამან ძალზე გამახარა, მაგრამ სიხარულს წყენაც დაერთო, რადგან ისე ფრთხილნი, ამასთან ისე მარნი და მოქლენი იყვნენ ის თხები, რომ მიპარვით მიახლოება უძნელესი საქმე იყო ქვეყნად. მალე შევნიშნე, რომ როცა თხები კლდეზე იყვნენ და მე მინდორზე გამოვდიოდი, საშილად დაფრთხებოდნენ და მყისვე გაქრებოდნენ, ხოლო როცა ისინი ბალახსაც ზოვდნენ მინდორში, მე კი კლდეზე ვიდექი, თითქოს არაფერიაო, ვერ შემნიშნავდნენ. მაშინ დავასკვენი, რომ მათ განსხვავებული თვალები ჰქონდათ. იყურებოდნენ მხოლოდ დაბლა და მათზე მაღლა მდგომს ვერ ახედავდნენ. შემდეგში ამით ვსარგებლობდი ხოლმე, ავდიოდი კლდეზე, ზემოდან მოვექცევდი და ნიშანში მშვენივრად ვიღებდი. პირველი გასროლით მოუკალი ერთი დედალი თხა, რომელსაც პატია ციკანი ახლდა და ძუძუსა სწოვდა. ამან გული დამწყვიდა. დედა თხის მოკვლის შემდეგაც გაუნძრევლად იდგა თიკანი. ეს კიდევ არაფერი. როცა თხა მოვიგდე მხარზე და გამობრუნდი, თიკანი ფეხთა ფეხა მედევნა და შემოღობილამდე მომყვა. მაშინ თხა ძირსდავდე, თიკანი ავიტაცე და გადავიყვანე იმ იმედით, რომ გავზრდიდი და მოვიშინაურებდი, მაგრამ პირი არაფერს დააკარა.
ამიტომ იძულებული გავხდი დამეკლადა თვითონვე მეჯამა. ამ ორი თხის ხორცი კარგახანს მეყო. Რადგან როგორც შემეძლო ვიზოგავდი. Უფრთხილებოდი სანოვაგის, განსაკუთრებით კი პურს. Საშინელი ქარიშხლის მიერ ამუდაბურ კუნძულზე ასე უთვისტომოდ გამორიყულს, რა თქმა უნდა სრული საფუძველი მქონდა მეფიქრა, რომ განგების ძალით მეწერა ამ სივაგლაგეში დამერვია სული. Ამას რომ გავიფიქრებდი, ცრემლები ღაპაყუპით ვსვიოდა, მაგრამ რაღაც ძალა ყოველთვის დამაგმობინებდა ხოლმე ასეთ ფიქრებს და დამტოქსავდა. Უცებ იმასაც გავიფიქრებდი ხოლმე, როგორ ჩინებულად მოვიწვე მეთქი. ან მაშინ რა დღეში ვიქნებოდი, რომ გემი მეჩეთიდან ნაპირისკენ არ გამოერიყა ტალღებს და საშუალება არ მომცემოდა იქიდან ნივთები გადმომეზიდა. აბა, მაშინ მეკითხა შავი დღე. ისევ დედიშობილა რომ დავჩენილიყავი ამ კუნძულზე, როგორც პირველ დღეს ვიყავი, ულკმაპურო დავიარაღოთ. განსაკუთრებით კი ხმამაღლა მიმართე ჩემივე თავს. რა უნდა გამეკეთებინა უთოფო და უტყვია წამლოთ, უხელსაწყებოდ, უტანსაცმლოდ, ულოგინოდ, უკარვოდ? Როგორ გავძლებდი თუ კი თავშესაფარი არ მექნებოდა? ახლა ყველაფერი უხვადა მაქვს და შემიძლია დამშვიდებით ვიყო, რადგან როცა ტყვია წამალი გამომელევა, სხვა ღონეს რამეს ვიღონებ. უთოფო და ციოლას გავალ. თავიდანვე დავიჭირე ყველაფრის სადარიგი. გავითვალისწინე ყოველგვარი მოსალოდნელი და მოემზადე არა მარტო იმ დროისათვის, როცა ტყვია წამალი გამომელეოდა, არამედ იმ დღისათვისაც, როცა ძალღონე და ჯანის სიმფთელე მიმდგუნებდა. უნდა გამოუტყდე. სულაც არ მომსვლია თავში ერთი ხელის დაკვრით თუ შეიძლებოდა ჩემივე ტყვია წამლის განადგურება. მე ის მინდა ვთქვა, არც მიფიქრია მეთქი, რომ მე შეეძლო ერთვაშა და ეფეთქებინა იგი ასე. ამიტომაც იყო, რომ ასე შემაშფოთა ჭექა ქუხილმა. ჩემი გამოანგარიშებით, პირველად ამ საშინელ კუნძულზე ფეხი შევდგი 30 სექტემბერს. ასე 10-12 დღე რომ გავიდა, უცებ გავიფიქრე, რომ ციგნებისა და მელანკალმის უქონობის გამო ანგარიშია მერეოდა და კვირა დღეებსაც კი ვეღარ გამოვარჩევდი. ამის გამო ავდექი და კარგა მოზდილ ძელზე დიდრონი ასვებით ამოვჭერი. ამ ადგილას გამოვირიყე ნაპირზე 1659 წლის 30 სექტემბერს. მერე ძელის ნაჭერი დიდ ბოტს გავაკარი ჯვარედინად და სწორედ იმ ადგილას ჩავარჭე, სადაც პირველად გამოედი ნაპირზე. ამ ძელზე ყოველდღიურად თითო პატარა ნაჭდევს ავჭირდი ხოლმე დანით. ყოველთვის პირველი დღე კიდევ უფრო გრძელი იყო, ასე ვავსებდი ჩემს კალენდარს. საზღვრავდი დროს კვირაობით, თვეობითა და წლობით. ზემოთ, როცა გემიდან გადმოზიდული ნივთები ჩამოთვალე, მე გამომრჩა ზოგიერთი. შედარებით ნაკლებ ღირსშესანიშნავი ნივთი, რომლებიც სხვებზე არანაკლებად სასარგებლო აღმოჩნდა ჩემთვის, მაგალითად. კაპიტნის კაიუტაში ვიპოვე კალამი, მელანი და ქაღალდი, 3-4 კომპასი, ასტრონომიური ხელსაწყოები, მზის საათები, ჭოგრიტები, რუკები და სანავიგაციო ციგნები. ეს ყველაფერი უთავ ბოლო ჩავყარე. არ ვიცოდი გამომადგებოდა თუ არა. ჩემს ნივთებში წავაწყდი აგრეთვე სამშვენივრად გამოცემულ ბიბლიას, რომლებიც ოდესღაც ინგლისიდან ჩამომივიდა. რამდენიმე პორტუგალიურ წიგნს, მათ შორის 2-3 ლოცონს. ისიც არ უნდა დავივიწყოთ, რომ გემზე ერთი ძაღლი და ორი კატა ყავდა, რომელთა შესახებ საინტერესო ამბავს გიამბობთ თავის დროზე. კატები თან წამოიყვანე. ძაღლი კი თავისით გადმოხტა და გამომყვა, როცა პირველი გზა გავაკეთე ნივთების გადმოსატანად. ამის შემდეგ წლების განმავლობაში ერთგულად მემსახურებოდა იგი. ყველაფერს მიკეთებდა, რისი გაკეთებაც შეეძლო. ამხანაგობას მიწევდა. Მაგრამ მე მინდოდა გამომლაპარაკებოდა კიდეც. ეს კი მას არ შეეძლო. როგორც უკვე ვთქვი, მე ვიპოვე კალმები, მელანი, ქაღალდი, რომელთაც ბოლომდე გამოზოგილად ხმარობდი. სანამ მელანი გამითავდებოდა, ყველაფერს დაწვრილებით ვიწერდი ხოლმე, რაც თავს გადამხდებოდა. ერე კი მორჩა, ვეღარაფერს ვწერდი. რადგან რამდენსაც არ ვეცადე, მაინც ვერაფერს გავხდი. ვერაფრით შევცვალე მელანი. მელანის გარდა მაინც კიდევ ბევრი საჭირო რამ მაკლდა. მაგალითად, მიწის დასამუშავებელი იარაღები, ნიჩაბი, ბარი და წერაქვი, ნემსები, ძაფი და ქინძის თავი, აგრეთვე თეთრეული, მაგრამ უიმისობას ადვილად შევეჩვიე. საჭირო იარაღების მქონობის გამო საქმე მძიმედ მიდიოდა.
თითქმის მთელ წელიწადს მოვანდომე მესრის ფლიანად შემოვლებას და ბინის მოწყობას. ძალიან დიდი დრო წამართვა მარგილების მოჭრამ და გამოჩორკნამ ტყეში. ხოლო კიდევ უფრო დიდხანს მოუნდი მაჩინ მოზიდვას. ზოგჯერ მთელი ორი დღე ვწვალობდი თითო ასეთი მარგილის გამოჭრასა და მოტანაზე, ხოლო მესამე დღე მიწაში ჩასობას მიქონდა. მიწაში ჩასარჭობად ჯერ ხის დიდ უროს ხმარობდი, მერე კი გამახსენდა, რომ ძალაყინი მქონდა. და ახლა იმით დავიწყე მუშაობა, თუმცა მაინდამაინც დიდი შეღავათი არც ამით მიგრძვნია, მეტად მომქანცველი და საჯახირო სამუშაო იყო. სულ უფრო და უფრო სერიოზულად ვფიქრდებოდი ჩემს მდგომარეობას და ვიწერდი ჩემს მაშინდელ ფიქრებს. იმდენად არა იმიტომ, რომ შემდეგ იგი ვინმე ჩემივე დღეში ჩავარდნილი კაცისათვის დამეტოვებინა. ასეთი მემკვიდრე ალბათ არ მეყოლებოდა, არამედ გამომეთქვა ჩემი ყოველდღიური განცდები, რაც მაშინ სულს მიწეწავდა და ამით ერთგვარი შვება მეგრძნო. ჩემი გონება თანდათან მოერია სასოწარკვეთილებას და როგორც შემეძლო, ვინ უგეშებდი ხოლმე თავს. ხომ შეიძლებოდა უარეს დღეში ეს ჩავარდნილიყავი მეთქი? ჩემს უბედურებას უპირისპირებდი იმ სიკეთეს, რასაც ასე თუ ისე ვეწიე. დავიწყე ჩემი მდგომარეობის ორი მხარის ერთმანეთის დაპირისპირებით ჩაწერა, თითქოს კრედიტორის ანგარიში ყოფილიყოს. უარყოფითი. საშინელ, უდაბურ კუნძულზე გადმომხვეწა ბედმა. გადარჩენის ყოველგვარი იმედი დააკარგე, ყველას დავშორდი. მოწყვეტილი ვარ მთელ ქვეყანას, უთვისტომოსა და განდეგილს ტანსაცმელი თითქმის აღარ მაქვს. მალე სულ ტიტველი ვიქნები. თან არაფერი მაქვს, რომ ხეცებსა და ველურებს გაუმკლავდე, არც არავინ მყავს, რომ გამომელაპარაკოს. დადებით. ცოცხალი დარჩი. ჩემი თანამგზავრები ვითარ და მხჩარ ვარ. შიმშილით არ მომკვდარ ვარ და არ დაუღუპულ ვარ ამ გავერანებულ კუნძულზე, სადაც არსებობის არავითარი პირობები არ არის. ჰავა აქ ისეთი ცხელია, რომ თუნდაც ბევრი მქონდეს ტანსაცმელი, ალბათ მაინც ვერ ჩავიცვამდი. ისეთ კუნძულზე გამოვირიყე, სადაც სულაც არ ჩანს ფხეცები. რა მიშველებოდა აფრიკის სანაპიროებზე, რომ მოხვედრილიყავი? ღმერთმა სასწაულებრივად მოუახლოვა გემი ნაპირს, რათა შემძლებოდა ისეთი საჭირო ნივთების გადმოტანა, რომლებიც ყოველდღიურად გამომადგება და სიკვდილამდე უზრუნველყოფს. ერთი სიტყვით, ეს ჩანაწერი ცხადად გვაჩვენებს, რომ ასეთ შავ დღეში იშვიათად თუ ჩავარდნილა ვინმე. და მის მიუხედავად მასში იყო დადებითიც, რისთვისაც მადლობელი უნდა ვიყო. ქვეყნად ყველაზე უფრო გაუბედურებული კაცის ეს მწარე გამოცდილება მაგალითად გამოადგება ყველას. რა დღეშიაც უნდა ჩავწვივდეთ, ნუგეშის მონახვა მაინც მუდამ შეიძლება. ახლა, როცა უკვე თანდათან დავიწყე ჩემ მდგომარეობასთან შეგუება, თავი გავანებე ზღვისკენ წარამარაც ქერას და გემის ძიებას. თავაბრძალას ვატანდი, რომ შევჩვეოდი ყველაფერს და რამდენადაც შემეძლო, შვება მეპოვა ცხოვრებაში. უკვე აგიწერეთ ჩემი საცხოვრებელი, კლდიზირას გაშლილი კარავი, რომელსაც ნახევრად მკვრივი მესერი ერტყა. უფრო სწორად, კედელი, რადგანაც გარედან მესრის გასწვრივ კარგა ორი ფუტი სისქის მიწა დავაზვინე. ხოლო რამდენიმე ხნის შემდეგ კლდიდან ამ კედლამდე ლატანები დაუშვი და რტოებითა და ფოთლებით გადმოხურე წვიმისაგან თავის დასაცავად. პირველ ხანებში ისე უთავბოლოდ ეყარა ნივთები კარავში, რომ გვერდს ვერ აულიდით. ამიტომ შეუდექი გამოქვაბულის გაფართოებას. რა კი მხეცების შიში აღარ მქონდა, მშვიდად ვკვეთდი კლდეს და ბოლოს ჩემი კარვის მახლობლად კარი გამოვჭერი. ეს მეორე შესასვლელი მარტო მისვლა-მოსვლას კი არ მიადვილებდა, არამედ იმითაც იყო კარგი, რომ ნივთები უფრო ხალვათად გავშალე. ამას რომ მოვჭი, ისეთი რამეების კეთება დავიწყე, რაც ყველაზე მეტად ჭირდებოდა. უპირველესად საჭირო იყო მაგიდა და სკამი, რადგან უამათოდ ხეირიანად ვერ დავწერდი, ვერ ვჭამდი, ვერ სხვა საქმესაც ვერ გავაკეთებდი. ჩემს დღეში უბრალო სადურგლო ხელსაწყოც კი არა მეყო ხელში, მაგრამ ახლა ამ პირობებში მონდომების და სიბეჯითის წყალობით აღმოჩნდა, რომ ყოველგვარი ნივთის გაკეთება შემეძლო. მით უმეტეს ხელსაწყოები თუ მექნებოდა, მე კი მარტო ნაჯახი და შალაშინით მუშაობდი. ამიტომ ფიცარი რომ დამჭირდებოდა, უნდა მომეჭრა ხე, გამესხება, გამომეჩორკნა, ორივე მხრიდან გამეთალა, გამეთხელებინა და მერე შალაშინით გამერანდა. მართალია, ასეთი მუშაობით თითო ხიდან მხოლოდ თითო ფიცარს ან ლატანს გამოვთლიდი ხოლმე,
ისიც წარმოუდგენელი შრომითა და დროის დახარჯვით. მაგრამ სხვა რაგზე მქონდა. ერთადერთი წამალი ამისა მოთმინება იყო. ერთი სიტყვით, უპირველესად როგორც თქვის კამი და მაგი და გავაკეთე. ამაზე დავხარჯე ტივით გადმოზიდული მოკლე ფიცრები და ძელაკები, ხოლო ის ფიცრები ზემოთ აღწერილი ხერხით რომ გამოვთავლე, თაროებად გამომადგა. ასეთი თაროები თითოეული დაახლოებით 1.5 ფუტისა გამოქვაბულის კედელს მივაჭედე, ერთი მეორის ზევი და ზედ ლურსმნები და რკინეული დავაწყვერათა, როცა დამჭირდებოდა ადვილად მიმეგნო. კედელში პალოები ჩავარჭე და ზედ თოფები და ზოგიერთი სხვა ნივთი ჩამოგიდე. მალე ჩემი გამოქვაბული საწყობს და ემსგავსა. ყველაფერი თავთავის ადგილას მქონდა შენახული და მიხარო და როცა შევყურებდი ამ სამაგალითო წესრიგს. შემდეგ ხელი მიუყავით ღიურის წარმოებას. პირველ ხანებში გაწამაზიაში ვიყავი და იმდენად არ ამუშავობით, რამდენადაც ჩემი სულიერი აფორექების გამო. მაშინვე რომ დამეწყოთ ღიურის წერა, იგი სავსე იქნებოდა განწირული ფიქრებითა და განცდებით. აი როგორი იქნებოდა მაგალითად მისი პირველი ფურცელი. 30 სექტემბერი. მოვახციე თუ არა ნაპირს და დახჭობას გადავჭი. პირღებინება დამაწყებინა იმ მარილიანი წყლისგან, რომელიც ბლომად ყლაბე ზღვაში. ხოლო ცოტა რომ მომჯობინდი, ნაცვლად იმისა ღმერთისთვის მადლი მომეხსენებინა გადარჩენის გამო. ნაპირის გასწვრივ სირბილი დავიწყე. ხელებს მიმტრებდი, თავპირში ვიცევდი და ჩემ ბედურებას მოვთქვამდი. ბოლოს არაკათი გამომელია და მიწაზე დავეცი. მაგრამ დაძინება ვერ გავბედე, მეშინოდა მხეცემ არ დამგლიჯონ მეთქი. მაგრამ თანდათან ასე თუ ისე გაუმხნევდი და მდგომარეობას შევეჩვიე. როცა ბინა მოამზადეს, კამი და მაგი და გავიკეთე. და რაც შემეძლო, ყველაფერი ლაზათიანად მოვაწყვე. შეუდექით ღიურების წერას. ამ დღიურებს სიტყვა სიტყვით ვათავსებაქვე. თუმცა იგი განმეორება იქნება ერთხელ უკვე მოთხრობილისა. დღიურებს წერდი, სანამ მელანი გამომელეოდა. მერე კი იძულებული გავხდი თავი დამენებებინა. დღიური 30 სექტემბერი 1659 წელი. მე გაუბედურებული რობინზონ კრუზო ძინვარე ქარიშხლის დროს გემის მარცხში მოუყევი და გამოვირყი ამ გავერანებულ ბედუკუღმართ კუნძულზე, რომელსაც განწირულების კუნძული შევარქვი. ჩემი თანამგზავრები ყველანი დაიღუპნენ და მეც სანახევროდ მკვდარი ვარ. მთელი დღე ჩემს უბედურ მდგომარეობაზე მოუთქვამდი. არც საჭმელი მქონდა, არც იარაღი, არც ტანსაცმელი და არც თავშესაფარი. არ საიდან იმედი არა ჩანდა და წინ სიკვდილს ხო ხედავდი. ან ხეცები დამგლეჯენ, ან კაცი ჭამია ველურები მომიღებენ ბოლოს და ან შიმშილით ამომხდება მეთქი სული. საღამო ხანს ხეზე ავედი და იქ დავიძინე, რადგან ადირისა მეშინოდა და თუმცა მთელი ღამე წვიმდა, მე მაინც მაგრად მეძინა. 1 ოქტომბერი. ძალიან გამიკვირდა დილით, როცა ვნახე რომ ტალღებს გემი ნაპირთან ახლოს მოეცურებინათ. ერთი მხრივ იმედი მომეცა, ქარის ჩადგომის შემდეგ სურსათი და სხვა საჭირო ნივთები გადმომეტანა. მეორე მხრივ კი სევდა კვლავგან მიახლდა, რადგან დაღუპული ამ ხანაგები მომაგონდნენ. თითქმის მთელი დღე მოსვენება არ მქონდა ავიფიქრებისაგან. ბოლოს როგორც იქნა იკლო წყალმა და მეც მივცურე გემთან. იმ დღეს დილიდანვე გადაუღებლა წვიმდა, თუმცა ქარი ჩადგა. 1-24 ოქტომბერი. ეს დღეები მთლიანად გემიდან ნივთების გადმოზიდვას მოვანდომე. ზღვის მიქცევისთანავე მიცურდებოდი ხოლმე გემთან და იქიდან ტივებით გადმომქონდა ყველაფერი. ისიც უნდა ითქვას, რომ ამ ხნის განმავლობაში თითქმის განუწყვეტლივ წვიმდა და იშვიათად თუ გადაიკარებდა. ეტყობა წვიმების პერიოდი იდგა. 20 ოქტომბერი. ტივი გადამიბრუნდა და რაც კი რა მელაგა წყალში ჩამიცვივდა. მაგრამ ზღვის მიქცევის შემდეგ ბევრი რამ ვიპოვე წყალში. 25 ოქტომბერი. მთელი დღე ღამე წვიმდა. გემი ნაკუწ-ნაკუწად აქცია ქარიშხალმა და უკვე აღარც ჩანდა ნაპირიდან. ქარი რომ ჩადგა და წყალმა იკლო, მხოლოდ მაშინ გამოჩნდა მისი ნამსხვრევები. მთელ დღეს ჩემი ნივთების დალაგებას მოუნდირო, წვიმას არ გაეფუჭებინა. 26 ოქტომბერი. თითქმის მთელ დღეს სანაპიროზე დავდიოდი და ისეთ ადგილს ვარჩევდი, სადაც უფრო
მოსახერხებელი იქნებოდა საცხოვრებლის მოწყობა, სადაც დაცული ვიქნებოდი ღამით ხეცებისა და ველური ადამიანების თავდასხმისაგან. საღამოს მივაგენი მოხერხებულ ადგილს კლდის ძირში და კაროების დასადგმელად ნახევარწრე მოუხაზე. გადავწყვიტე ირგვლივ ორ წრედ მესერის შემომევლო და გამემაგრებინა. გარედან კი მიწა დამეზვინა. 26-30 ოქტომბერი. ტვირთი ახალ ბინაზე გადმო მქონდა, თუმცა ზოგჯერ კოგის პირული წვიმა დაუშვებდა ხოლმე. 31 ოქტომბერი. გათენდა თუ არა, თოფსხელი დავავლე და კუნძულის დასათვალიერებლად გავწიე. მოუკალი ერთი დედალი თხა, მისი თიკანი უკან ამედევნა. მერე ეს თიკანიც დავკალი, რადგან პირს არაფერს აკარებდა. 1 ნოემბერი. კლდის ძირში კარავი დავდგი და ღამეში გავათიე. მერე მარგილები ჩავასვი და ჰამაკი გავათვე. 2 ნოემბერი. შევაგროვე, რაც კი რამ ყუთები და ფიცრები მქონდა და კარავს შემოვავლე ღობედ. 3 ნოემბერი. 2 ფრინველი მოუკალი. გემრიელი ხორცი აღმოაჩნდა. ნაშუად დღეს მაგიდის კეთებას შეუდეგე. 4 ნოემბერი. დღესდილი დროის განაწილება დავიწყე. გამოვყავი განსაზღვრული საათების სამუშაოდ, სანადიროდ, წილისა და გართობისათვის. ყოველთვის მარა დღეს თოფს დავავლებდი ხელს, და თუ არ წვიმდა, მთელი 3 საათით გავდიოდი სანადიროდ. 12 საათამდე მუშაობდი. მერე სადილობდი და 12-დან 2-მდე მეძინა, რადგან ამ დროს აუტანლა ცხელა ხოლმე. საღამოს კვლავ რაიმე საქმეს ვკიდებდი ხელს. დღევანდელი სამუშაო საათები მაგიდის კეთებას მომანდომე, რადგან ვერაფერი შვილი დურგალი ვარ. 5 ნოემბერი. დღეს თოფი ავიღე და ძაღლიც გავიყოლე. მოუკალი გარეული კატა, რომლის ბეწვი მეტად ფაფუკია, ხორცი კი გამოუსადეგარი. რაც უნდა მოუკლა, ვატყავებ და ტყავს ვინახავ. დაბრუნებისას ზღვის ნაპირზე უცხო ჯიშის ზღვის ფრინველებს წავაწყდი. ცოტარი იყო შემაშინა. 2-მა თუ 3-მა სელაპმა, რადგან პირველად ვერ ვიცანი, როცა დავაშტერდი, გაბრუნდნენ და ზღვაში მიიმალნენ. 6 ნოემბერი. დილის გასეირნების შემდეგ ისევ მაგიდის კეთებას დაუბრუნდი და მოვჩი კიდეც, თუმცა რომ მინდოდა, ისეთი ვერ გამოვიდა. მალე დავხელოვნდი დურგლობაში. 12 ნოემბერი. კარგი დარები დაიჭირა. 7, 8, 9, 10 და 12 ნოემბრის შუა დღემდე, მე-11 კვირა იყო, სკამის კეთებას მოუნდი. რამდენს არ ვეწვალე, რომ ასე თუ ისე ხეირიანი გამოსულიყო, მაგრამ ვერაფერს გავხდი. შენიშვნა. მალე თავი გავანებე კვირა დღეობით უქმობას, რადგან დაფაზე გრძელი ნაჭდებით აღარ გამოყოფ ხოლმე დღეებს და ამერია. 13 ნოემბერი. დღეს წვიმა მოდიოდა. ამან მეც გამომაცოცხლა და მიწაც გააგრილა, მაგრამ ისეთი ჭიქა ქუხილი მოყვა, რომ შევშინდი დენთი საფეთქებისამ ეშინო და გადავწყვიტე, როგორც კი გამოიდარებდა, დენთი ბევრ ნაწილად დამეყო და უხიფათო ადგილას შემენახა. 14-16 ნოემბერი. ეს 3 დღე პატარა კოლოფების და ჩანთების დამზადებას მოვანდომე, რომლებშიც თითოან სულ ბევრი ორ-ორი გირვანქა დენთი ჩაედეოდა. ამრიგად დავანაწილე ჩემი დენთი და რამდენადაც კი შემეძლო, ერთმანეთის დაშორებით მოვათავსე. მოუკალი რაღაც დიდი ფრინველი, ხორცი გემრიელი ჰქონდა, მაგრამ რა ჯიშისა იყო, ვერ გამოვიცანი. 17 ნოემბერი. დღეს დავიწყე ჩემი გამოქვაბულის გაფართოება. კლდე გამოვჭერი, რომ უფრო კარგად მოვეწყო. შენიშვნა. ამ საქმის შესასრულებლად განსაკუთრებით 3 იარაღი იყო საჭირო: წერაქვი, ბარი და ურიკა. წერაქვად ძალაყინი გამომადგებოდა, ნიჩაბსა და კალათს კი ვერაფერი მოუხერხე. უიმათობა კი არაფრით არ შეიძლება. არ ვიცი რა უქნა. 18 ნოემბერი. ტყეში შესაფერისი მასალის ზევნისას წავაწყდი ხეს, ანუ იმის მსგავს, რომელსაც განსაკუთრებული სიმაგრისა და სიმკვრივის გამო ბრაზილიაში რკინის ხეს უწოდებენ. გამოვჭერი ხე. თუმცა ბევრი ვიწვალე და ნაჯახიც დავაჩლუნგე და დიდი ვაივაგლა ხიდშინ წამოვათრიე. მეტის მეტად ძიმე გამოდგა. უჩვეულო სიმკვრივის გამო ძალიან მიძნელდებოდა ამ ხის დამუშავება. თანდათან ნიჩბისა თუ ბარის სახე მივეცი. ტარი სწორედ ჩვენებური, ინგლისური გამოვთვალე, მაგრამ პირი, რა კირკინა არ მქონდა ზედ წამოსაცმელად,
დიდხანს ვერ გაცლებდა. ამის მიუხედავად მაინც კარგად გამომადგა მიწის სამუშაოებზე. დარწმუნებული ვარ, ჩემ გარდა არავის დაუმზადებია სენიჩაბი და ისიც ამდენი ხნის მუშაობით. ჭირდებოდა კიდევ კალათია ნურიკა. კალათს ვერას გზით ვერ დავწნავდი, რადგან არ მქონდა შესაფერი მოქნილი წნელები. რაც შეეხება ურიკას, ასე მეგონა ყველა ნაწილს დავამზადებდი ბორბლის გარდა. ბორბლსა კი არა გამეგებოდა რა. თანაც ღერცად გამოსადეგი რკინა არა მქონდა. ამაზეც ხელი ჩავიქნია და გავაკეთე რაღაც ვარცლის მსგავსი, რომლითაც კალატოზებს კარი დააქვთ ხოლმე. ეს ნიჩაბზე გაცილებით უფრო ადვილი გასაკეთებელი იყო. თუმცა ნიჩაბს ამ ვარცლსა და იმის ცდას, როგორმე ურიკა გამეკეთებინა, 4 დღე მომანდომე. რა თქმა უნდა, დილის ნადირობა არ ჩამიგდია. ამას საერთოდ იშვიათად უგამოუტოვებდი და ნადირობიდან ხელსარიელი იშვიათად დაუბრუნებულ ვარ. 23 ნოემბერი. სანამ ამ იარაღების დამზადებას მოურჩებოდი, ყოველგვარი სხვა საქმე გადავდე. მერე კი კვლავ დავიწყე ყოველდღიური მუშაობა. რამდენადაც ამის საშუალებას დრო და ძალღონე მაძლევდა. მთელი 18 დღე მოუნდი ქვაბულის გაფართოება გაღრმავებას. შენიშვნა. სულ იმის ფიქრში ვიყავი, როგორმე ისე გამეფართოებინა და მომეწყო გამოქვაბული, რომ მას საკუჭნაო, სამზარეულო, სასადილო ოთახის და სარდაფის მაგივრობა გაეწია. მე თვითონ კი კარავში დავბინავდი და მხოლოდ წვიმიან დღეებში შევაფარებდი თავს მღვიმეს, როცა სახლში წყალი ჩამოდიოდა და მასველებდა. შემდეგ იძულებული გავხდი კლდიდან მესერზე ლატანები დამიშვა და ისლის სახურავის მსგავსად ზედფოთლები დამეყარა. 10 დეკემბერი. უკვე დამთავრებული მეგონა ჩემი გამოქვაბული თუ სარდაფი, რომ უეცრად ეტყობა მეტის მეტად დიდი ქვაბული გამოთხარე, ერთ მხარეს მიწა ჩამოინგრა. ისე ძლიერი იყო ეს ნგრევა, რომ შემაშფოთა. და არც უმიზეზოთ, რადგან ქვეშ რომ მოუყოლოდი, აღარასოდეს აღარ დამჭირდებოდა მესაფლავე. ამით კიდევ ბევრი სამუშაო გამიჩნდა. საჭირო იყო ჩამონგრეული მიწის გარეთ გაზიდვა და ჭერის ისე გამაგრება, რომ კვლავ ჩამონგრევის შიში აღარ მქონოდა. 11 დეკემბერი. შეუდექი საქმეს და სულ გავამაგრა ჭერი. 17 დეკემბერი. ამ დღიდან მოკიდებული 20 დეკემბრამდე თაროები გავაკეთე. ჭერის გამაგრებულ ბიჭგებზე ლურსმნებიც მივაჭედე, რომ რის დაკიდებაც კი შესაძლებელი იყო, ზედ დამეკიდებინა. თითქოს ყველაფერი მოვაგვარე გამოქვაბულში. 20 დეკემბერი. ყველაფერი შევიტანე გამოქვაბულში და სახლი დავალაგე. რამდენიმე ფიცარიც მივაჭედე სანავაგის დასაწყობად. მაგრამ ფიცრები ცოტაღა დამრჩა. ერთი მაგი და კიდევ გავაკეთე. 24 დეკემბერი. მთელი დღეღამე კოკის პირულა წვიმს. ფეხიც კი ვერ გავდგი გარეთ. 25 დეკემბერი. მთელი დღე წვიმს. 26 დეკემბერი. გამოიდარა. მიწა წინანდელზე უფრო გრილი და სასიამოვნოა. 27 დეკემბერი. მოუკალი ერთი პატარა თხა. მეორე ფეხში დავჭერი და დავიჭირე. შინ წავიყვანეს საბლით. ფეხი მოტეხილი აღმოაჩნდა და მაგრად შეუხვიე. შენიშვნა. ამ თხას თავს ვევლებოდი და გადარჩა. შემეჩვირა, მოშინაურდა, ბალახობდა ჩემ სეზონში და გაქცევას აღარ ცდილობდა. მაშინ პირველად დამებადა აზრი, კარგი იქნება ჯოგი გავიჩინო მეთქი, რადგან ტყვია წამლის მარაგის გამოლევის შემდეგ საკვებად გამომადგებოდა. 28-31 დეკემბერი. პაპანაკება სიცხეა. ნიავიც კი არაქრის. შინიდან ფეხი ვეღარ გამიდგამს. მხოლოდ საღამოობით გავდივარ საკვებისათვის. ეს დღეები მოანდომე სახლის დალაგებასა და დაბინავებას. 1 იანვარი. კვლავ ცხელა, მაგრამ მედილა საღამოს გავრბივარ. გავდივარ სანადიროდ. შუა დღისას შინვარ ხოლმე. ღამით ცოტათი უფრო შორს გავყევი მინდორს და თხის დიდი ფარა ნახე. მეტის მეტად ფრთხილნი არიან. ვერ მიეპარები. გავიფიქრე, იქნება ჯობებს ძაღლით ვინადირო მეთქი. 2 იანვარი. წავიყვანე ძაღლი. თხებზე მიუშვი, მაგრამ შეცდომა მომივიდა. თხები არ შეუშინე და პირისპირ დაუდგნენ. ძაღლმას კარგად იგრძნო საშიროება და აღარ მიეკარა. 3 იანვარი. ისევ ღობეს თუ კედელს მიუბრუნდი, რადგან ჯერ კიდევ მეშინია გარედან თავდასხმისა. მინდა ღობე გავამაგრო და გავაფართოვო. შენიშვნა.
ერთხელ ხომ აგიწერეთ ეს კედელი? ამიტომ დღიურიდან განგებ გამოვტოვე უკვე მოთხრობილი ამბავი. საკმარისი იქნება ვთქვა, რომ 3 იანვრიდან მოკიდებული 14 აპრილამდე ამ კედლის გამაგრებას სრულყოფაზე ვმუშაობდი. Tumtsa mteli sigze kedlisa 24 iarts araghemateboda. Kedeli nakhvar tsred iqo ganlagebuli da kldesi mechneboda. Kldis chuanatsilidan kldemde 8 iardi iqo da karebits stor chuanatsilis pirdepir gamoucheri. Amkhnis ganmalobashi magrat mushaobdi. Miukhedavat imisa, rom tsvima khshirat kviraobitats ki mishlida khels. Manam kargat ar gavamagrebdi kedels ra momasvenebda. განსაკუთრებით გამიძნელდა ტყიდან მარგილების გამოზიდვა და მიწაში ჩასობა, რადგან მარგილები მეტის მეტად დიდები გამოუჭერი. ნეტარა საჭირო იყო ამოდენები. როცა კედლის გაკეთებას მოუჩიდა გარედანაც გავამაგრე, თავი დავირწმუნე, თუნდაც გამოჩდეს ვინმე კუნძულზე ასეთი შენი ღვის შემდეგ, აბა ვის მოუვა თავში, რომ ეს საცხოვრებელი ბინაა მეთქი? კარგადაც მოვიქეცი, რომ შევნიხვე. Სანადიროდ გასვლა და კუნძულის დათვალიერება არ შემიწყვეტია და ბევრი კარგი რამეც აღმოვაჩინე და გავიგე. ნახე მაგალითად გარეული ტრედების უცხო ჯიში, რომელიც ბუდეს ხეზე კი არ იკეთებდა ტყის ჩვეულებრივი ტრედების მსგავსად, არამედ კლდის დარანებში. რამდენიმე ხუნდი წამოიყვანე კიდეც და ვცადე მოშინაურება, მაგრამ რომ დაიზარდნენ, გაფრინდნენ. ამის შემდეგ ხშირად მომყავდა ხუნდები ბუდეებიდან. გემრიელი ხორცი ჰქონდათ. სახლის მოწყობასა და დალაგებას რომ მოვჩი, გამოირკვა, რომ ბევრი რამ ისეთი რამ მაკლდა, რის გაკეთებას პირველ ხანებში შეუძლებლად მეჩვენებოდა. ზოგი რამის გაკეთება მართლაც შეუძლებელი გახდა. მაგალითად, რამდენიმე კვირა ვეწვალე და ვერაფრით შევკარი კასრი. ძლიერ განვიცდიდი სანთლის უქონლობასაც. შებინდებოდა თუ არა, შვიცაზე ღამდებოდა. მიძლებული ხდებოდი და ბწოლილიყავი. მომაგონდა თაფლის სანთელი, რომელსაც აფრიკაში ხმარობდი. მაგრამ სადღა მქონდა ცვილი. ისევ ავდექი და ჩემივე მოკლული თხის ქონი გამოვიყენე. თიხისაგან გამოვძერწე ჭრაქი და მზეზე გამოვაშრე. პატრუქად თოკის ნაგლეჯი იხმარე. ასეთი სანთელი ძლებს ბჟუტავდა და არათანაბრად იწოდა. ერთხელ საქმით რომ ვიყავი გართული და რაღაც ნივთებს ვეძებდი, წავაწყდი ჩანთას, რომელშიც როგორც უკვე ვთქვი, მარცვლეული ეყარა ფრინველების გამოსაკვებად. ვირთაგვებს სულ გამოეხრათ. ჩანთა დენთის ჩასაყრელად ჭირდებოდა. ამიტომ ეზოში გამოვიტანე და კლდის ძირში დაუბერტყე. ეს მოხდა დიწვიმამდე ცოტა ხნით ადრე. დამავიწყდა კიდეც, სად დაუბერტყე ჩანთა და არც დაკვირვები ვარ, რა გადმოცვიდა იქიდან. ამის შემდეგ გავიდა დაახლოებით ერთი თვე და უცებ ეზოში შევნიშნე ახალამოწვერილი პატარა მწვანე ღეროები. ჯერ მეგონა იქაური ბალახი იყო, რომელიც ალბათ არ შემინიშნავს მეთქი, მაგრამ სახთა დავრჩი, როცა რამოდენიმე დღის შემდეგ შევნიშნე, რომ ამ მწვანე მცენარეებს სულ 10-12 ღერი იყო. თავთავები მოება. ნამდვილი ქერისა, ჩვენებური ევროპული, უბრალოდ ინგლისური ქერისა. Და მერწმუნებით, როგორ გაუფრთხილდებოდი ჯეჯილის დამწიფებამდე. დაახლოებით ივნისის ბოლოს დამწიფდა. გადავწყვიტე ყოველი მარცვალის სათესლეთ შემენახა და ხელახლა დამეთესა იმის იმედით, რომ განსაზღვრული დროის შემდეგ პური საკმარისი მოსავალი მექნებოდა. მაგრამ მთელი 4 წელი გავიდა და ერთი მარცვალიც კი ვერ ვიგემე. 4 წლის შემდეგაც, როგორც ქვემოთ გიამბობთ, მეტად დაზოგვით და ძუნწად ხარჯავდი. ეს იმიტომ, რომ პირველ წელს რაკი დათესვისათვის შესაფერი დრო ვერ შევარჩიე. სწორედ გვალვის წინ დავთესე, არც ამოსულა. ყოველ შემთხვევაში ისე არ ამოვიდა, როგორც წესია, მაგრამ ამაზე შემდეგ. ქერც გარდა ამოვიდა 20-30 ძირი ბრინჯი, რომლებსაც ისევე უფრთხილდებოდი, როგორც პურს, და დანიშნულებაც იგივე ქონდა. პური, ანუ პროსტორ იქნება თუ იტყვი რაიმე საკვები, უნდა მომემზადებინა, რადგან პირველ ხანებში გამოცხობას ვერ ვახერხებდი და სხვა საშუალება გამოუძებნე. მერე კი გამოცხობას შევძელი. მთელი 3-4 თვე შეუსვენებლივ მუშაობდი და მოვრჩი კიდეც კედლის გამაგრებას. ოღონდ შესასვლელი კარები არ გამიკეთებია. ზევიდან გადავიდოდი ხოლმე კიბით.
მინდა და გამქრალიყო ყოველგვარი ნიშანწყალი იმისა, რომ აქ საცხოვრებელი სახლი იდგა. 16 აპრილი. დავამთავრე კიბის კეთება. კედელზე გადავდივარ. კიბეს ჩამოხსნი ხოლმე და ეზოში ვინახავ. ახლა ყოველ მხრივ დაცული ვარ. ეზო საკმაოდ დიდი მაქვს და ისე ვერავინ შემოა თუ კედელს არ გადმოაბობხდა. მაგრამ მოურჩი თუ არა კედელს, მეორე დღეს ვეკინაღამ წყალში ჩამიცვიდა მთელი შრომა და მეც ბეწვზე გადავრჩი. კარვის უკან გამოქვაბულის შესასვლელში რაღაცას ვაკეთებდი, რომ უეცრად გორაკიდან და ჩემი გამოქვაბულის თაღიდან მიწა ჩამოინგრა და თავზე დამეყარა. თავს ზარი დამეცა, ნამდვილ მიზეს ვერ მივხვდი. მეგონა წინანდელები ჩამოინგრა გამოქვაბული. შემეშინდა, ქვეშ არ მოუყვედა არ დავიმარხო მეთქი. კიბეს ვეცი და ეზოდან გავედი. დავდგი თუ არა ფეხი მიწაზე, მივხვდი, რომ საშინელი მიწი ზრა იყო. მიწა, რომელზედაც მე ვიდექი 8 წუთის განმავლობაში სამჯერ ისე შეიძრა, ქვეყნად უმაგრეს შენობასაც კი დაანგრევდა. ნახევარი მილის მოშორებით ზღვის მხარეს უზარმაზარი ლოდი მოსწყდა კლდეს და ისეთი ზრიალი დაეცა, რომ ასეთ ჩემს დღეში არაფერი მომისმენია. ზღვა საშინელ მომღელვარებამ მოიცვა. ისე გამაშტერა ამ საშინელებამ, რომლის მსგავსი არც მე მენახა, რამე და არც სხვისგან გამეკონა, რომ ცოცხალ მკვდარს დავე მსგავსე. მიწის რყევამ გული ამირია, როგორც სხვის ავადმყოფობამ მიყო ერთხელ. მაგრამ ლოდი ზრიალმა ერთბაშად გამომაფხიზლა. გონს მოვედი და უეცრა საშინელმა შიშმა მომიცვა. ვაი თუ კლდე ჩემს კარავს დაეცეს და მთელი ჩემი ავლადიდება ქვეშ მოყვეს მეთქი. რამოდენიმე წუთი გავიდა მესამე რყევის შემდეგ და რა კი ახალი ძვრა არ მოყოლია გული თანდათან გამიმაგრდა. მაგრამ აინც არ მეყო გამბედაობა, კედელზე გადავსულიყავი. მეშინოდა ცოცხლად არ დავიმარხო მეთქი. გაუნძრებლად ვიჯექი სასოწარკვეთილი და რა მექნა არ ვიცოდი. მთელი ამ ხნის განმავლობაში მექანიკურად ვიმეორებდი გაცვეთილ სიტყვებს: ღმერთო შენ მიშველე. ხოლო როცა საშშვებამ გადაიარა, ეს სიტყვებიც დავივიწყე. სანამ ასე ვიჯექი, ცაზე ღრუბლები წამოიშალა, როგორც წვიმის წინ იცის ხოლმე. ქარი თანდათან გაძლიერდა და ნახევარი საათი არც კი გასულა, რომ საშინელი გრიგალი დატრიალდა. ზღვა უეცრად აიქოჩრა, აქაფტა და ნაპირს მოაწყდა. ხეები ძირფესვიანად მოგლიჯა გრიგალმა. სამ საათს გასტანა ამ შემაძრწუნებელმა ქარიშხალმა. მერე თანდათან შენელდა, ხოლო კიდე 2 საათის შემდეგ სულაც დაცხრა და ახლა კოკის პირული წვიმა წამოვიდა. მე გაუნძრებლად ვიჯექი, მერე უცებ გავიფიქრე, წვიმასა და ქარს მიწის ძვრა იწვევს ხოლმე. მაშ ეტყობა, მიწის ძვრა გათავდა და უკვე შეიძლება შინ შესვლა მეთქი. ამ ფიქრმა გამამხნევა და კარავში შევედი, მაგრამ ისეთი თავსხმა იყო, რომ კარავი ვერ უძლებდა და იძულებული გავხდი ქვაბულში შევსულიყავი, თუმცა იმ შიში მაინც არ მშორდებოდა, ჭერი თავზე არ ჩამომგრეოდა. ამ საშინელმა წვიმამ ახალი სამუშაო გამიჩინა. ეზოში დიდი სადინარი უნდა მომეთხარა წყლისთვის, რომ ნიაღვარი ქვაბულში არ შემოვარდნოდა. კარგახანმა გაიარა და მიწისძვრა აღარ განმეორებულა. მე თანდათან დამშვიდდი, კარადასთან მივედი და ერთი ყლობი რომი მოვსვი. რომს ვიზოგავდი, ვიცოდი, როცა გამომელეოდა, ახალს ვეღარ ვიშოვიდი. მთელი ღამე განუწყვეტლივ წვიმდა. მეორე დღესაც ნაშუათ ღევამდე არ გადაუღია. ასე რომ გარეთ აღარ გამოვსულვარ, მაგრამ უკვე მშვიდად ვიყავი და იმაზე ვფიქრობდი მომავალში რა უნდა მექნა. ეტყობოდა კუნძულზე ხშირად იცოდა მიწისძვრა და ამიტომ არ შეიძლებოდა მღვიმეში ცხოვრება და საჭირო იყო სადმე გაშლილ ადგილზე ამეგო პატარა ქოხი. გარშემო კი გალავანი შემომევლო. გადავწყვიტე მოშორებით გადამეტანა ჩემი კარავი. რადგანა გამოშვერილი კლდის ქვეშ მედგა და ახალი მიწისძვრის დროს ალბათ თავზე ჩამომენგრეოდა. მთელი 2 დღე იმაზე ვიმტრობდი თავს, სად და როგორ მომეწყო ახალი ბინა. შიშმა, რომ შეიძლებოდა ცოცხლა დაუმარხულიყავი, ძილი და მოსვენება დამიფრთხო. თუმცა როცა ვნახე, რომ ყველაფერი თავის რიგზე იყო, გულმა აღარ გამიწია სხვაგან, თანაც ახალი ბინის მოწყობას ძალიან დიდი დრო დასჭირდებოდა. სანამ აქ საიმედოდ მოაწყობდი ყველაფერს, აქვე უნდა დავჩენილიყავი.
Mainz gadavçqit e dro ar damekarga ara cheleba chkara sheomegoba karvisreuli adgili da shikaravi chametga manamde ki ikve davchenilqavi da gadasasulad momemsadebina qvelaperi 22 aprili dilitve davitsqe fikri rogor galmekhortsielebino chemi ganzraxva ძალიან მაბრკოლებდა საჭირო ხელსაწყოების უქონობა. მართალია მქონდა სამი დიდი ცული და ბევრი პატარა ნაჯახი. ნაჯახები ინდიელებთან მიქონდა ნივთებზე გადასასვლელად. მაგრამ ამდენი ჩეხვით და პობით სულ დაჩლუნდა და დაბლაგდა. სალესი ქვა მქონდა, მაგრამ არ შემეძლო ერთდროულად ისიც მეტრიალებინა და ზედ ნაჯახიც მელესა. როგორც იქნა სალესი ქვის ღერს თოკი მოაბიდა, ისე მოაწყერო ფეხით შემძლებოდა მისი ტრიალი. ხელები კი თავისუფალი მქონოდა. 28-29 აპრილი. ეს ორი დღე იარაღების ლესვას მოუნდი. ჩემი მოწყობილი სალესი მშვენივრად მუშაობს. 30 აპრილი. შემნიშნე რომ პურის მარაგი მელება. გადავწყვიტე დღეში თითონაჭერი ორ წყობილას მეტი არ შევჭამო. 1 მაისი. დილით წყლის მოქცევის დროს სანაპიროზე შემნიშნე. ჩვეულებრივზე უფრო დიდი საგანი. რომელიც კასრს გავდა. ახლოს რომ მივედი ნახე. Romartlac patara kasri iqo. Ikve eqara daqupuli gemis namsxrovebi, romlebits am bolodroindel karishqals gamoeriqan apirze. Gamoriqul kasrshi aghmushda denti, romelis qals daesvelebina da kvasavi chekruliqo. Kasri mains amoagoren apirze da mere damsxrovuli gemisken gavtsia.